დილა მშვიდობისა ყველას, სექტემბრის ბოლო და ახალი სამუშაო კვირის პირველ დღეს საქმიანად ვიწყებთ. ბიზნესამბები საქართველოს გუნდი პირველზე, ყველა სხვა ტრადიციულ პლატფორმაზე გთავაზობთ ძალიან ბევრ სიახლეებს და ამბებს. მაშასე, რაც გვაქვს მონაგარი დასაწყისისთვის, რომელსაც ახლა გთავაზობთ ანალაპიაშვილთან ერთად. ვემზადებით 1 ოქტომბრისთვის და ხვალიდან ტაქსის რეფორმის შემდეგი ეტაპი იწყება. 1 ოქტომბრიდან დედაქალაქში შემოდის ტაქსის A და B კატეგორიები. ტაქსები იქნება თეთრი ფერის, სპეციალური მანათობლებით, რომელსაც ექნება წარწერა ტაქსი თბილისი. მარსელზე არ იოცნებოთ, ტაქსი თბილისი იქნება. კომპანიების ნაწილს 1 ოქტომბრამდე ფინანსური ანგარიშგების წარდგენის ვალდებულება აქვს და ეს ვალდებულება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს აღარ ეხებათ. მესამე კატეგორიის შემთხვევაში ვალდებულება ძალაშია. ასე რომ არ დაგავიწყდეთ, ვისაც შესაბამისი ვალდებულება გეხებათ. ხვალიდან 10 ლარის ნომინალის განახლებული ბანკნოტებით ჩაეშვება, რომლის პრეზენტაცია მიმდინარე წლის ჯერ კიდევ თუ არ ვთქვი ივლისში შედგა. მიმოქცევაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა უკვე გამოსცა შესაბამისი დადგენილება, რომელიც ახალ ბანკნოტებს მიმოქცევაში რამდენიმე დღეში სრულიად ვალიდურს და კანონიერს აქცევს. მას შემდეგ, რაც პარასკევს ეროვნულმა ბანკმა 40 მილიონი დოლარი გაყიდა ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით, ოფიციალური ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად 3 თეთრით გამყარდა. ოფიციალურად 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 95 თეთრი ღირს, ევრო 3 ლარი და 22 თეთრია. ბრიტანული გირვანკა სტერლინგი 3 ლარზე და 63 თეთრზე დასტაბილურდა. ფინანსთა მინისტრი წლის ბოლომდე ლარის გამყარებას ელის. ივანე მაჭავარიანის განცხადებით, ხელისუფლების მიერ განხორციელებული ფისკალური პოლიტიკა არანაირად არ უწყობს ხელს ვალუტის გაუფასურებას. ეს არის მცდარი მოსაზრებაო და ალბათ ამით შეგულიანებულნი დღეს რიგგარეშე მთავრობის ხდომის ჩატარებასაც გეგმავენ, სადაც 20-20-ის ბიუჯეტსაც განიხილავენ. მანამდე კი 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი 385 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. 30 ივნისის მდგომარეობით 18 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა მან, რაც ბოლო 4 კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის 113.2%-ია. ეგ არაფერი, დღეს მთავრობის ხდომა, დაალაგდება ყველაფერი, ლარიც გამყარდება. რუსეთის კარგად ყავდეს და ფრენებით შეიძლება აღდგეს მაშ. ეკონომიკის მინისტრს აქვს მოლოდინები, რომ უარყოფითი შედეგი, რაც ავიასანქციებმა ტურიზმის თვალსაზრისით მოგვიტანა, მალე განეიწავალდება. ამავე დროს ნათია თურნავა ვარაუდობს, რომ რუსეთის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ ივლისიდან შეჩერებული ფრენებს ორ ქვეყანას შორის სადღაც ალბათ ნოემბრისკენ აღდგება. შეიძლება ეს ამბავი დეკემბერშიც იყოს. ვიცი, ახლა გადაწიეთ წინ და უკან ლავროვებმა თქვენ, გიორგობისთვის დიდად არ უხდება ეს ამბავი და ახალ წლებზე მე ეს ყველაფერი ერთად იზეიმეთ. დეკემბერში კი საქართველოს საქმიანი ტურიზმის საერთაშორისო სემინარს უმასპინძლებს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის და მსოფლიო საქმიანი ტურიზმის ასოციაციის ეგიდით შეკრება ბათუმში გაიმართება. კარგია, ნამდვილად კარგია, ბათუმი დეკემბერშიც მშვენიერი ადგილია. ქართული კომპანიები 5 ნოემბერს შანხაიში დაგეგმილ გამოფენაში მიიღებენ მონაწილეობას. China International Import Expo, რომელიც მეორედ ტარდება მსოფლიოს მასშტაბით 150,000-მდე სხვადასხვა ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს უმასპინძლებს. იჩქარეთ. ჩინეთი დიდია და უკიდეგანო შესაძლებლობებისა, მაგრამ ამბობენ ამბები მაინც ადგილები მაინც შეზღუდულია. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს საქმიანი დილაა, რომელსაც ბიზნესამბები საქართველოს გუნდი წარმოგიდგენთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ. მაქვს პატივი ანალაპიაშვილთან ერთად ყოველ დილით საქმიანად წარმოგიდგინოთ ჩვენს მიერ მომზადებული საქმიანი დილა პირველზე. დილა მშვიდობისა. საინტერესო ამბებს გიმზადებთ დღესაც და რა თქმა უნდა საქმიანი დილის ფარგლებში ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარსაც უმასპინძლებთ მომდევნო 3 საათის განმავლობაში. ტრადიციულად შემდეგი 3 საათის განმავლობაში ბიზნესამბები საქართველოს გუნდი თქვენთვის შრომობს ძალიან საინტერესო ამბებით. მანამდე მოდი ცოტა გავხურდეთ იმას, რასაც შაბათ კვირის განმავლობაშიც მოუყარეთ თავი. მით უმეტეს მადლობა ყველას, ძალიან საინტერესო და
ბევრი ამბავი იყო, დაგროვდა კიდეც მოსაყოლი, მორიგი, სერიოზული, გზავნილი, ზუსტი, შინაარსიანი, საქმიანი და გულწრფელი. მისი ავტორი დიდი ბრიტანეთის ელჩი საქართველოში ჯასტინ მაკენზი სმიტია, იგი Twitter-ში პოსტს აქვეყნებს, სადაც საქართველოში დამზადებულ ტანისამოსზე წერს, რომელიც ბრიტანული ტანსაცმლის ბრენდის Marks and Spencer-ისთვის შეიკერა. ჩემი მეუღლის დაბადების დღის საჩუქარს Marks and Spencer-ს დიდ ბრიტანეთში მოყვებოდა მეშიძი შიდა მხრიდან საქართველოსა და დიდი ბრიტანეთის შორის მზარდი სავაჭრო კავშირების შესახებ. დამზადებულია საქართველოში. აი ესე წერს ბრიტანეთის ელჩი. ერთი რაც შემიძლია უთხრა ყველას, მე ულოცავ საქართველოს, რომ ესეთი ელჩი ყავს. ჯასტინის სახით, ჯასტინს კიდე ულოცავ მეუღლის დაბადების დღეს. საქართველოს კი უსურვებ, რომ რაც შეიძლება მეტი made in Georgia, მით უმეტეს დასავლეთ საქართველოში მდებარე სამკერვალო ფაბრიკებში ტანსაცმელის სხვადასხვა საერთაშორისო ბრენდებისთვის იკერება. BMG-ს ბევრჯერ გაუკეთებია ამ თემებზე კომენტარები, რეპორტაჟი, ჩვენ არც ამ საწარმოებს აკლია ჩვენგან იდეაში მხარდაჭერა. ქუთაისიდან ფოთის ჩათვლით გურიაზე გავლით, ხო და დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ საწარმოში შრომობს, ოქროს ადამიანებს, მადლობა ოქროს ხელებისთვის, შრომისთვის და საქართველოს სახელის ყველაზე მაგარი, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და რაც თავარია, შემოსავლიანი გზით დაფიქსირებისთვის. თქვენ მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო ელჩები ხართ ამ ქვეყნისა და ბარაქალა თქვენს ქართველობას. ეხლა კიდევ ერთი ამბავი, ამერიკის ბაზარზე მინდა გადავინაცვლოთ. ნიუ-იორკში ქართული ზეითუნის ზეთი ექსპორტზე მიმდინარე წლის ოქტომბერ-ნოემბერში გაიყიდება. როგორც BMG-ს ბიზნესმენმა ჰერთ გლობალის თანადამფუძნებელმა ავთანდილ ჩხეიძემ განუცხადა, ამჟამად მოლაპარაკებების პროცესი ქართული პროდუქციის შეტანასთან დაკავშირებით სხვადასხვა ქსელურ მაღაზიასთან და რესტორანთან მიმდინარეობს. ნიუ-იორკში თავდაპირველად დაახლოებით 20,000 ბოთლი ზეითუნის ზეთი გაიგზავნება. ბიზნესმენის განმარტებითვე პროდუქცია $5-დან $10 საფასო სეგმენტში გაიყიდება. ნიუ-იორკის შემდეგ პროდუქცია ნიუ-ჯერსიში, პენსილვანიაში, კონექტიკუტში, ვაშინგტონში, მასაჩუსეტსში, ბოსტონსა და ფლორიდაშიც დაიდებს ბინას. საქმიანი დილას ჰქონდა პატივი იმასპინძლა ამ არაჩვეულებრივი ქართველისთვის და ნიჭიერი ამერიკელი ბიზნესმენისთვის, რომელიც რამდენიმე დღით იყო საქართველოში ჩამობრძანებული და არავისთვის დასამალე არ არის. ჩვენი ახლო და მეგობრული ურთიერთობები, აქვე ღირს აღნიშნათ, რომ ავთო ჩხეიძე და მისი ჯგუფი სხვა ქართული პროდუქციის ფართო დისტრიბუციითაც ინტერესდება შეერთებულ შტატებში. მათ შორის მნიშვნელოვანი გზავნილი იყო და პირადი ზარე მისგან ჩემთან Forbes-ის კვირის ერთ-ერთი გადაცემის გასვლის შემდეგ, როცა მოხდა ჩვენს მიერ მისი დაკავშირება ჩაიმანას მესვეურებთან. ჩემი ინფორმაციით, ჩაიმანას უკვე ნელ-ნელა შედის ამერიკულ ბაზარზე, სწორედ ბიზნესმენ ავთანდილ ჩხეიძის დახმარებით და ხელშეწყობით, ასე რომ წარმატებები თქვენ. ერთ უმნიშვნელოვანეს თემას მსურს შევეხო, რომელიც ასევე ნიუ-იორკში მოხდა. ხო და მანდ დავრჩევით ცოტა ხნით. თავისთავად იმ ამბავში, რასაც რუსეთის ფედერაციის და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა ჰქვია, არაფერია გასაკვირი, მიუხედავად იმისა, რომ 11 წელიწადია ამ დონეზე შეხვედრა, ან რაიმე ტიპის კომუნიკაცია, ჟენევის ფორმატის, ან კარასინი აბაშიძის კომუნიკაციების გარდა არც ყოფილა. ხელისუფლება ბოლო თითქმის 100 დღის განმავლობაში ჯიქურ მიდიოდა ამ კომუნიკაციისკენ და გავრილოვის ღამეს შოკიდან გამოსვლის შემდეგ ყველანაირად ცდილობდა ეს შეხვედრა ან კონტაქტი შემდგარიყო. იმპულსები შეხვედრამდე რამდენიმე ხნით ადრე გაჩნდა, როცა გასულ კვირაში მოგეხსენებათ თბილისური წარმომავლობის ლავროვის გზავნილების ავიაემბარგოს მოხსნის შესაძლებლობის დაშვებაზე. ესეთი გზავნილები მიღებული იყო. შესაბამისად, დღეს საუბარი ვისი ინიციატივით შედგა ეს შეხვედრა, არც საინტერესო მგონია და არც პროფესიული, თუნდაც ელემენტარული დიპლომატიის ან ოკუპანტური პროტოკოლის დათქმებით. ცალსახად უარესია მსჯელობა ლავროვის პოსტ-კომენტარებზე დაგეგმილი კითხვებიდან გაწერილი გზავნილებით, რომელსაც ამ შეხვედრასთან დაკავშირებული მთავარი კითხვები სრულიად არაპროდუქტიული მიმართულებით მიჰყავს, რაშიც დიდოსტატია ბატონი ლავროვი. რა საინტერესოა საერთოდ მის სრულიად გააზრებულ
მე მაპატიეთ, მაგრამ ბალამუტურ გზავნილებზე მსჯელობა არც ვიცი და არც მესმის. მე მგონია გაცილებით მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობა არა მედიდური და პროტოკოლური კულტური კომენტარებით შემოიფარგლოს ამ თემაზე. არამედ ახსნას მარტივად და გასაგებად, როგორ დაიგეგმა, რა მიზნებისთვის დაიგეგმა აღნიშნული შეხვედრა, რომლის გამართლება რომ ჩვენი პარტნიორები დაჟინებით გთხოვდნენ ამ კომუნიკაციასო, უარესი პოლიტიკური უსუსურობის მიმანიშნებელია. ამჯერად უკვე საერთაშორისო ასპარეზზე, ანუ პლანეტარული მასშტაბით შევწყვებით. ერთის თქმა გარკვეული საჯარო გამოცდილების, საჯარო სამსახურის გამოცდილების მქონემ, თუმცა არა დიპლომატიური გამოცდილებისა, შემიძლია ვთქვათ ცალსახად, უпростоრად ორი რამ, საქართველოს ხელისუფლება ყველა დონეზე იძლეოდა ინდიკაციას, განსაკუთრებით 20 ივნისის შემდეგ, რომ ნებისმიერი ფასის გადამხდელნი არიან, ოღონდ აღდგეს ის ძველი სტატუს კვო, რაც იყო გავრილოვის დღემდე თუ ღამემდე საქართველოს და რუსეთს შორის. არც მეტი ასნაკლები. თუმცა ყველა მიცის და ჩვენს და მათაც, ანუ ოფიციოზმა, რომ ფასის გადახდა საქართველოს გაცილებით დიდი მეუწევს და ეს არ იქნება მხოლოდ ფრენების აღდგენა, ავიამიმოსვლის აღდგენა. ეს გაცილებით მეტი იქნება და ამისკენ მიექანებიან სპრინტერულად ჩვენი ოფიციოზი, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის და საგარეო საქმეთა სამინისტროს. და მეორე, ეს შეიძლება არ მოხდეს დღეს ან ხვალ, მაგრამ საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრა ლავროვთან და შვეიცარიის კონფედერაციის დაფასება ამ შეხვედრისთვის არ ჩაივლის უკვალოდ ქართული საზოგადოებისგან, გულისხმობს საუბრებს რუსეთის ფედერაციის მაღალჩინოსნებთან, რადგან ძალიან ბევრი კითხვა დარჩა და ამისთვის კი ისაუბრეთ ალბატონებო და ბატონებო, ესაუბრეთ გულწრფელად და რაც თავარია გასაგებად თქვენს მოქალაქეებს. მას შემდეგ, რაც ახლა განვიმოსავთ შავ ძაძებს ფრენების შესაძლო დაშვების გამო, მე ველი რომ საქართველოს ეკონომიკის ყველა პრობლემა ერთი ხელის მოსმით მოგვარდება. და საქართველოს ტურიზმი ისეთ ზრდას აჩვენებს, რომ ზამთარშივე, როცა ეს ფრენები აღდგენილი იქნება, ლარი დოლართან 2012 წლის ნიშნულს, ანუ 1.66-დან მიუბრუნდება. მანამდე არ გეტკინოთ არაფერი. ან 2.65-ს მაინც იქნება აქ მაინც გვეტკინოს და სრულად შევიგზნოთ ყველაფერი. ნახოთ, დიდი ალბათობით ფრენები მალე აღდგება, რაშიც ცუდი ნამდვილად არაფერი არ არის, თუმცა წინასწარ ვაანონსებ საკმაოდ საინტერესო დისკურსს საქართველოს ეკონომიკის შედარებით უფრო ღრმა და ყოვლისმომცველი დამოკიდებულებისა რუსეთის ეკონომიკაზე, რომელიც ჩვენი საინვესტიციო ბანკებისა და მათი კვლევების სასახელოდ და ყურადღებისთვის მინდა ვთქვა, რომ აშკარად გაცილებით მეტია ჩვენი ხელისუფლების შემყურე, ვიდრე 10 ან თუნდაც 15 ან 16% გულისხმობს საქართველოს ეკონომიკის დამოკიდებულებას რუსეთზე. ნახოთ, ფრენები აღდგება და იმედია მომჯობინდება ლარიც და მისდამი ნდობაც. ეს მრავალჭირ ვარამ გადანახადი ქართული ოცნების მთავრობის იმედია დამრწამსიც. ნახოთ. სერიოზული პოლიტიკური გარემოებების გათვალისწინებით, თუმცა მაინც დამოუკიდებელმა ეროვნულმა ბანკმა მიიღო რთული, თუმცა ჩემი აზრით ანგარიშგასაწევი გადაწყვეტილება 40 მილიონი დოლარის გაყიდვაზე იმ პირობებში, რომ ბოლო 3 კვირაში 1%-ით გაზარდეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, რაც გარდა ამ განაკვეთზე მიბმული მსესხებლებისა, ცხადია აისახება დროსსა და სივრცეში ეკონომიკური ზრდის ტემპის შემცირებაზე, თუმცა სურს გულწრფელად უთანაგზნო მათ, ვინც ამ ყველაფრიდან განსაკუთრებით დოლარის გაყიდვიდან და ამ ინტერვენციიდან და ლარის ამოღებიდან ბაზრიდან ელის მყისიერ შედეგს. იცით, ფინანსური დეფიბრილატორი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გამოიყენა მისი კონკრეტული მიმართება პარასკევ დღეს, რაიმე ტიპის ფუნდამენტური შემოტრიალება ბაზრის მოთამაშეებისთვის ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა, ლარმა დოლართან წყვილში ეს უიკენდი 2.95, 2.96 ლარი დოლართან ნიშნულზე გაატარა, დღისით და ღამითაც და ამბობენ ეს დღეც და ღამეც განსაკუთრებით ვნებიანი იყო. მე ბევრჯერ მითქვამს, რომ განვეკუთვნები იმ კატეგორიას ეკონომისტებისა, რომლებიც ყოველთვის შეუქებს ეროვნულ ბანკს, მის მესვეურებს, მისი პოლიტიკის ზედამხედველებს გადაწყვეტილებას რეზერვების შეძენაზე. ეს იყო ცალსახად კარგი და აზრიანი გადაწყვეტილება მთელი გასული პერიოდის განმავლობაში და მიღმა უამრავი ფინანსური არგუმენტისა არის კიდევ ერთი.
ქვეყანაში, სადაც სრულიად დეზორიენტირებულია პოლიტიკური და ეკონომიკური განვითარების ვექტორი, სადაც ფოცხზე ფეხის დაბიჯება და საკუთარ გენიტალიებში მისი დამიზნებით მოხვედრა ჩვევად იქცა. ასეთ დროს, ასეთი მაღალი შიდა და საგარეო რისკებისადმი ლეგვის ფოთოლივით მოშრიალე სახელმწიფო, რადგან ღარიბები ვართ, სხვა არაფერი. ხო და რაც მეტ ფინანსურ რეზერვს გააკეთებს, მით უფრო დაცულად ვიგრძნობ თავს შიდა თუ გარე ინვესტორები. თუ მთლიანი შიდა პროდუქტისთვის დამაშვალი რიგითი პროლეტარიატი. დიახ, ესეთი რისკების პირობებში რეზერვების შექმნა იყო და არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება და ამ პირობებში, როცა ფოცხის ეფექტი მოქმედებაშია და კასკადის შეცდომებისა ჩემ და ღრმად სამწუხაროდ უახლოეს მომავალშიც არ ვართ დაზღვეული, მინდა მათ ისევ მივმართო, ვინცაც თავი უსკდებათ და განსაკუთრებულად თავისი ფეიქ ცოდნით, დიახ, ფეიქ ცოდნით და ყალბი ლექსიკა ფრაზეოლოგიით აბურანებენ პოლიტიკურ და ყველანაირ ხელისუფლებას, ცდილობენ სოცმედიით დააბულინგონ ეროვნული ბანკი და მისი მესვეურები, მათი ბზარგაჩენილი დამოუკიდებელი ინსტიტუცია, მათთან მაქვს ასეთი კითხვა. დაინტერესებულ ხართ თუ არა? თუ აქ წითელი ხაზები გაქვთ ალახსემაღლებისგან, რამდენი არის საქართველოს სხვა მარაგები? მათ შორის სტრატეგიულ პროდუქტებზე, თუნდაც მარცვლეულზე. გაქვთ თუ არა წვდომა თემებზე, რომელიც ცდება თქვენი პოლიტიკური მენტორების დავალებებს, რომელთა ნაწილი მუშაობს მთავრობაში, ნაწილიც პარლამენტში და ნაწილიც პირდაპირ სახელისუფლებო პარტიის ოფისშია. გაძლევთ თუ არა თქვენი IQ გაქანებას, რომ სხვადასხვა კამპანიით სოციმედიაში შეიძლება საფრთხე არა მხოლოდ ლარს და მის მიმართ სრულად მოშლილ უნდობას, არამედ მთელ ფინანსურ სისტემას შეუქმნათ, რომლის აშენებაშიც არც ერთ თქვენთაგანს და არც თქვენ დამკვეთ მენტორებს მისხალი როლი არ მიგიძღვით. თუმცა ეგ ხო უკვე მოახერხეთ, თქვენი IQ ყველა შემთხვევაში აიტანს, რომ მაგალითად თქვენი ხელმძღვანელები და პატრონები დააბურანოთ სიბრიყვით, მაგრამ ერთი ადგილი და ეს ერთი ადგილი და ამაში არ გულისხმობ ნამდვილად ტვინს, ისედაც არ გაქვთ და არ გეყოფათ. აღსანიშნავად, რომ ხაზარაძე და მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე პოლიტიკურ ველზე ქართული ეკონომიკისთვის, პოლიტიკურ ველზე მათი შემოსვლა ქართული ეკონომიკისთვის არის ცუდი დამდგარი შედეგი და შედეგი იძულებით. და როგორი შედეგი დადგება და რა რაოდენობის ლელო დაიდება, ამას გაისად შემოდგომაზე დავთვლით წიწილებთან ერთად. ხო, ეროვნული ბანკი ბევრ რამეზე შეიძლება აკრიტიკო და კი ბატონო, მათ შორის უმთავრესი პრევენციული ღონისძიებებია, რომელიც პოლიტიკური გარემოებებიდან შექმნილ სრულიად ჩიხურ ვითარებაში მეტჯანგბაც მისცემდა ბნელ ოთახში გამოკეტილ ჩვენ ეროვნულ ვალუტას. მცირედი განმარტებისთვის მგონი ჯობს აი აქ ესეთი პასაჟებიც არსებობდეს ჩვენს გადაცემაში. მონეტარული პოლიტიკა ქვეყნის ფულად საკრედიტო პოლიტიკაა, რომელსაც საქართველოში ეროვნული ბანკი ახორციელებს. და ამ პოლიტიკის, ანუ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი მინიმალური საპროცენტო განაკვეთია ეროვნული ბანკის სესხებზე. ეროვნული ბანკის სესხებს კომერციული ბანკებისთვის გასცემს, შესაბამისად აღნიშნული განაკვეთის ცვლილებით ეროვნულ ბანკს გავლენა აქვს კომერციული ბანკების ლარში გასაცემი სესხების საპროცენტო განაკვეთებზე. ანუ ფაქტიურად მთელ პროცესზე, რასაც ეკონომიკის ტემპის შენარჩუნება ჰქვია, აი ესეთ სიტუაციაში, როცა ლარი ეძებს თავის ახალ ნიშნულს და ამის უმთავრესი გარემოებები მიეწყო ჯერ კიდევ მიმდინარე წლის მაისიდან, შემდეგ გაღრმავდა ივნისში, რასაც უკვე დაემატა სრულიად ბედის ანაბარა მიშვებული მოლოდინები, რომლის მართვისთვისაც ფაქტიურად სრულიად პარალიზებულ საქართველოს მთავრობას არც და ვერც ეცალა, ამ მოლოდინებმა კი შექმნეს ის უმძიმესი რეალობა, რომელსაც ჩემ და სამწუხაროდ ვერ ავწდით. და ეს არის დეპოზიტების უცხოურ ვალუტაში მკვეთრი გადასვლა, სესხების შემდგომი გალარება. ესე ადეკვატურად უპასუხეს ბაზრის მოთამაშეებმა იმ მოლოდინებს, რომელიც სრულიად ბედის ანაბარა იყო მიშვებული. ოკეი, ეს მინდოდა, ცოტა ბოლოს ემოციურადაც გამოვიდა ტრადიციულად. ეს მინდოდა მე თქვა დასაწყისშივე, ჩემს პროლოგში, საავტორო შესავალში, რომელსაც პერიოდულად ედიტორიალადაც მოიხსენიებენ. ეხლა კი ამ გადაცემის თანაავტორის და თანაწამყვანის ანა ლაპიაშვილის ძერია. სწორედ მან მოუყარა თავი ამ ვიკენდზე ამეთყოლებულ გიორგი კვირიკაშვილს, რომელმაც ბევრი ისაუბრა მთავარ არხთან, მე მეგონა რომ ბევრი ისაუბრა მთავარ არხთან, მაგრამ შემდგომ ამის სრულფასოვანი ინტერვიუ მისცა TV პირველის ყოჩაღებს საინფორმაციო სამსახურიდან. მოგენატრა გიორგი კვირიკაშვილი?
მონატრეობის გიორგი რა გითხრა, მაგრამ ფაქტია, რომ მას სათქმელი იმაზე მეტი აქვს, ვიდრე ამ დრომდე უსაუბრია, ან თუნდაც 2 დღის წინ პირველის კამერასთან პასუხობდა კითხვებს. გიორგი კვირიკაშვილი დღეს იმ მთავრობის ყოფილი ხელმძღვანელია, რომელიც ასე თუ ისე ფაქტობრივად უცვლელი შემადგენლობით დღეს ისევ ქვეყნის სადავეებთან არის. ცხადია, მას ბევრი აქვს სათქმელი და ბევრია კითხვა, რომელზე პასუხიც მათ შორის ბიზნეს მედიისათვის ძალიან საინტერესო იქნებოდა. გიორგი კვირიკაშვილთან ინტერვიუ მიუხედავად მისი გულახდილობისა თუ მოცულობისა, მაინც ძალიან მოზომილი და კიდევ უფრო ბევრი კითხვისთვის ლეგიტიმაციის მიმცემი აღმოჩნდა, ვიდრე პასუხებით სავსე შეიძლება ჩავთვალოთ. ეს მისი არჩევანია და ამ არჩევანსაც აქვს ალბათ თავისი არგუმენტები. ერთი კი ცხადი გახდა, რომ ჩემთვის პირადად როგორც მსმენელისათვის ამ ინტერვიუს, რომ ასე თუ ისე თვალს და ყურს ადევნებდა ვინც მის პრემიერობას და ან მის მიწურულს პოლიტიკურ ჭორებს, რომელიც ქართული ოცნების წევრთა დახურულ კარს მიღმა გამართულ შეხვედრაზე ბევრს ამბობდა და ხშირად საინფორმაციო გამოშვებებსა თუ სხვა ტიპის მედია კომენტარებშიც ხდებოდა, მის პასუხებში ბევრს წაიკითხავდა. ფაქტია, რომ გიორგი კვირიკაშვილმა ამ უქმეებზე ირიბად, თუმცა მაინც დაადასტურა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას მხარდაჭერას ყველა ერთსულოვნად ნამდვილად არ უცხადებდა. აი რა თქვა ყოფილმა პრემიერმა ახალი ამბების კამერასთან პირველისთვის. რა თქმა უნდა, მე დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს, მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანთან მაკავშირებს მეგობრობა და არავითარ შემთხვევაში მისი მონაწილეობა ამ პროექტში არ იყო დაკავშირებული არანაირ მეგობრობასთან. რაც შეეხება თვითონ ანაკლის პროექტს, ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია ის, რაც ხდება, იმიტომ რომ ერთი ეს არის ძალიან დამაზიანებელი საინვესტიციო გარემოსთვის. მეორე, ჩემთვის გაუგებარია ისიც, რაში დასჭირდა ხელისუფლებას ეს რაღაც ყურით მოთრეული ფულის გათეთრების საქმე, რომელსაც მგონი არავის არ ჯერა, ჩემი ცოდნიდან გამომდინარე, იქ ნამდვილად არ არის ფულის გათეთრებაზე საუბარი. პირველის დამფუძნებაზე საერთოდ აბსოლუტურად მართლა ღიმილის მომგვრელი ისტორია, იმიტომ რომ ეს კაც საერთოდ არაფერ შუაში არ არის, მე მგონი ამ ისტორიაში და აქ რა თქმა უნდა შესაძლოა იყოს მედიისადმი რაღაც გარკვეული ინტერესი, რომ გახადონ უფრო მეგობრული, ასე ვთქვათ, მაგრამ მგონია რომ ეს ფუჭი მცდელობა არის. მთელი ეს ისტორია, რომ რაღაც დამოუკიდებელ პლატფორმას აპირებდა კვირიკაშვილი და ხაზარაძე, ეს არის აი როგორ გითხრათ, აბსოლუტურად უსაფუძვლო, ნულოვანი საფუძვლის მქონე მითი მოგონილი კონკრეტული ადამიანების მხრიდან, რომელსაც ნაწილს ჰქონდა სურვილი პროექტის შეჩერების, ნაწილს ჰქონდა არ ვიცი, მტრობის სურვილი, ნაწილს პოლიტიკური სურვილები ჰქონდა და მიზნები. იმ ადამიანებმა, რომლებმაც შეთხზეს მთელი ეს მითი, მათ შეძლეს, რომ მიეტანათ ეს ამბავი ისე, რომ ბიზინა ივანიშვილს დაეჯერებინა ეს ამბავი და ეს ძალიან ცუდია ქვეყნისთვის. ჩემთვის პირადად არა, იმდენად ამდენადაც ქვეყნისთვის. ასეთი ერთი ადამიანი არ არის და მე არ მინდა ახლა სახელდაგვარების ჩამოთვლა, არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც სამწუხაროდ ახერხებენ ახლოს კავშირს ისეთ დონეზე, რომ მათი ისტორიები, ესე ვთქვათ, ხდება მიტანილი, მერე იჯერებენ, მერე ამაზე მოქმედებებს აგებენ და ასე შემდეგ. სახელები და გვარები გიორგი კვირიკაშვილს არ დაუსახელებია, მაგრამ პოლიტიკური სიახლეების თვალყურ მადევართათვის ადვილი მისახვედრი უნდა იყოს, ვინ იგულისხმებოდა ჰიპოთეტურ ადრესატებში. იდენტიფიცირებას მოორიდა, მაგრამ ფაქტია, რომ კვირიკაშვილმა ირიბად მაინც დაადასტურა ყველა ის ვერსია, რომელიც მისი თანამდებობიდან წასვლას წელიწადნახევრის წინ დაუკავშირდა. მათ შორის ეჭვიანობა მისი მისამართით და ჯერ კიდევ ბიზნესმენი მამუკა ხაზარაძისადმი გაჩენილი ეჭვები. კვირიკაშვილს სხვათა შორის ამ ამბის ღია და საჯარო დადასტურება უკვე პოლიტიკოსმა ხაზარაძემ დაასწრო და ესეც პირველზე ინგა გრიგოლიას რეაქციაში სტუმრობისას იყო. მას აღარ ჩავყვები, ფაქტია ეს შემთხვევა იყო და თან ორივე მხარე ადასტურებს. პროცესები კი განვითარდა ისე როგორც გავითარდა და შედეგებსაც მივადევნეთ თვალე. დღეს გიორგი კვირიკაშვილი მთავრობის წევრი აღარ არის, ის IBRD-ის საერთაშორისო მრჩეველია. მამუკა ხაზარაძემ ამასობაში უარი ბიზნესმენობაზე თქვა და პოლიტიკაში ჩაერთო. მთავრობის თავმჯდომარეობა მამუკა ბახტაძის შემდეგ უკვე გიორგი გახარიას აბარია და ანაკლიასთან დაკავშირებით კვლავ ბუნდოვანია გადაწყვეტილებები, რომელიც კონსორციუმის ყველა წევრის მხრიდან და ამაში რა თქმა უნდა მთავრობაც იგულისხმება, მკაფიოდ არის გამოხატული სურვილი შეთანხმება შედგეს და ღრმაწყლოვანი პორტი აშენდეს. და ხო, მაყურებელს ზოგჯერ ამ მრჩეველსაც ხშირად საყვედურობენ გულმა ვიწყობაზე, მაგრამ ამ ინტერვიუში და ამ ერთიან კონტექსტში მოყოლილი ამ ორი ამბიდან, უпростоრად სამი ამბიდან ცხადია ანაკლის თემას, ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეს და გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობიდან წასვლას გულისხმობ. მაინც არის შანსი დასკვნების გამოტანის და ანალიზისა, რომელსაც ხშირად ვაგვიანებთ ხოლმე, მაგრამ საზოგადოებას ის
ნაწილიც ვერ უნდა იყოს მშვიდად, ვისაც გონია რომ ანალიზის უნარისაც უჩივის მაყურებელი თუ ამომრჩეველი ზოგჯერ. შეიძლება კვირიკაშვილს ამომრჩევლის მხარდაჭერა დასჭირდეს, თავად ამბობს რომ არა. პოლიტიკაში დაბრუნება სამონაცემებით ის არ გეგმავს. კერძო სექტორში იქნება თუ არა მისი აქტიურობა, ამას ჯერ ვერ გეტყვით, თავად არაფერს ამბობს, მაგრამ ნახოთ. მე გამორისხავ ჩემს პოლიტიკაში წასვლას თავიდან, იმიტომ ბევრი მიზეზის გამო, ეს უბრალოდ ეს ჩემი სურვილი არ არის, რომ წავიდე პოლიტიკაში, მე ამის უფლება მაქვს. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკაში არის უფრო ახალგაზრდა თაობის დრო. მე ვფიქრობ, რომ დადგა დრო, ჩვენი შვილების თაობა კონკრეტულად გულისხმობ ადამიანებს, რომლებმაც 30 წელს მიაბიჯეს, ან 30 წელს გადასცდნენ, რომლებმაც გარკვეული წარმატება მოიპოვეს ცხოვრებაში და არიან გულანთებული ადამიანები, მე ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანების დრო არის პოლიტიკაში და მე მგონია, რომ ადამიანი, რომელიც ამ დინარეში იყავი ერთხელ, რა ვიცი, ასე ვფიქრობ და მგონია, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება არა. გიორგი კვირიკაშვილს ამ ეტაპზე როგორც ჩანს პოლიტიკურ სცენაზე არ უნდა ველოდოთ. ამ ინტერვიუს მიხედვით ის არც იმ მოსაზრებებს ადასტურებს, რომ მისი არც თვად ბოლომდე ღია საუბრის მიზეზი მასზე რაიმე ფორმით ზეწოლა ან შანტაჟია. ერთი ცხადია და ფაქტია. ქართული ოცნების მთავრობის რიგით მესამე პრემიერს იმაზე მეტი აქვს სათქმელი, ვიდრე ამას მედიას უმხელს. მათ შორის საკითხებზე, რომელიც ამ ქვეყნის ეკონომიკური სტაბილურობისათვის, საინვესტიციო იმიჯისათვის და პოლიტიკური სიმშვიდისათვის გავლენას მომავალშიც მოახდენს და ეს უკანასკნელი პოლიტიკურ ველს გულისხმობ, ამ წელიწადნახევარში უკვე მნიშვნელოვნად გადალაგდა. დანარჩენ ამბებს ბიზნეს სიახლეებში გადავხედოთ და ჩვენ ვიწყებთ. საქართველოს ბაზრისათვის დოლარი მნიშვნელოვანი მოცულობით გაიყიდა, ბუნებრივია ეს კურსზე გავლენას გამყარების ურთხით ეჯრედად მოახდენდა ეს PMCG-ის კვლევითი ცენტრის ანალიტიკოსმა გიორგი პაპავამ. PMG-სთან სებისმიერ 27 სექტემბერს განხორციელებულ 40 მილიონ დოლარიან ინტერვენციაზე კომენტირებისას თქვა. პაპავა აღნიშნავს, რომ როდესაც ეროვნულმა ბანკმა ინტერვენცია 1 აგვისტოს განახორციელა, გამყარება მაშინაც მოხდა, თუმცა შემდეგ კვლავ გაუფასურებით ჩანაცვლდა ეს პროცესი. ის მიიჩნევს, რომ პოლიტიკური სტაბილურობის გარეშე გრძელვადიანი სტაბილური მაღალი ეკონომიკური ზრდის მიღწევა და ეროვნული ვალუტის მიმართ ნდობის გაჩენა რთული იქნება. სხვაგვარია დამოკიდებულება მართლ გუნდში ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ წლის ბოლომდე ლარი გამყარებას დაიწყებს. ხელისუფლების მიერ განხორციელებული ფისკალური პოლიტიკა არანაირად არ უწყობს ხელს ლარის გაუფასურებას. ეს არის მცდარი მოსაზრება, თქვა ფინანსთა მინისტრმა. მაჭავარიანის განცხადებით, ფისკალური დავალიანება დაგეგმილის ფარგლებშია და ხარჯვა არის პასუხისმგებლიანი. მისივე თქმით, აღნიშნული პროცესი რამდენიმე თვე გაჭიანურდება, თუმცა ლარის მიმართ პროგნოზები და მოლოდინები არის პოზიტიური და ნერვიულობის მიზეზი არ არსებობს. ლარის კურსთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა პოლიტიკა უნდა გაამკაცროს. მივესალმები, რომ ეს ნაბიჯი გადადგეს საჭიროების შემთხვევაში კიდევ უნდა განახორციელოს ჩარევა. ეს უკვე დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია. რომან კაკულიას თქმით, არსებობს ზოგადი პრობლემა, რომელიც ინტერვენციებს სავაჭრო ბალანსს უკავშირდება. საგარეო მოცემულობა კი ინტერვენციების მოზიდვის მხრივ პირველი შემაფერხებელი ფაქტორია. მისივე განცხადებით გასათვალისწინებელია მიმდინარე მოვლენები, მათ შორის მეზობელი ქვეყნების ფაქტორი, ასევე გადმორიცხვები და ექსპორტი, რომელიც გარკვეულწილად მზარდია, მაგრამ არ არის საკმარისი ლარისთვის მყარი საფუძვლის შესაქმნელად. ისევე შეფასებით ეს იმპორტის შემცირებას გამოიწვევს და ასეთ შემთხვევაში ბიზნესი ყოველთვის შესაძლებელია გარკვეული რისკის ქვეშ დადგეს, თუმცა ამ ეტაპზე სხვა არჩევანი უბრალოდ არ არსებობს. ეს ინსტიტუციები რომ არ მივიღოთ საერთაშორისო კომიტეტზე, ან შეგვიძლია ამ დათქმით მივიღოთ. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით კი საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მის ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტი უნდა გამოიყენოს, რომ ლარის დევალვაცია შეწყდეს და ეროვნული ვალუტა მის ჩვეულ ნიშნულს დაუბრუნდეს. საჭიროა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რამდენადაც შესაძლებელია სწრაფად გამოიყენოს ყველა ინსტრუმენტი, საიმისოდ რომ ლარის დევალვაცია შეწყობილი იყოს და ლარი მის ჩვეულ ნიშნულზე იყოს, ასევე შემცირდეს ფასების ზრდა და ინფლაცია ახლოს მივიდეს მის მიზნობრივ მაჩვენებელთან, აღნიშნავს ირაკლი კოუზანაძე. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პაპუნა ლეჟავას განცხადებით კი ეროვნული ბანკი მის ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს გამოიყენებს იმისათვის, რომ ლარის კურსიდან ინფლაციაზე მომდინარე ზეწოლა მაქსიმალურად შემცირდეს. მისი თქმით, ეროვნულ ბანკს ამისათვის საკმაოდ ბევრი ინსტრუმენტი აქვს. ამასთან ლეჟავა აღნიშნავს, რომ ფუნდამენტური საფუძვლები იძლევა ვარაუდის საშუალებას, რომ ლარი გარკვეულ პერიოდში გამყარებას დაიწყებს. რამდენიმე მიზეზია, რა თქმა უნდა, მთავარი
წამომწყები ამ ყველაფრის იყო ივნისის მოვლენები, რამაც საკმაოდ დააგდო ლარის მიმართ ნდობა და მოლოდინი იყო, რომ გარკვეული გაუფასურება იქნებოდა. რეალურად გვაქვს კლება ტურისტულ შემოდინებებში, თუმცა ფუნდამენტურად რომ ავხსნათ, ეს კლება გარკვეულწილად დაბალანსებულია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესებით, ანუ გაზრდილია ექსპორტი, შემცირებულია იმპორტი. ანუ ფუნდამენტურად ჩვენ გვაქვს იმის საფუძველი, რომ ვივარაუდოთ, რომ ლარი რაღაც პერიოდში აუცილებლად გააგრძელებს გამყარებას, თუმცა მეორე ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ბაზრის მოთამაშეების მოლოდინები, ესეც თავის მხრივ აისახება კურსში და ალბათ ყველაზე თვალნათლივ და მარტივად დასანახია სესხების გალარების სისწრაფე და დეპოზიტების დოლარიზაციის ზრდა. ესეც თავის მხრივ ახდენს ზეწოლას ლარის გაუფასურებას. და გადავინაცვლოთ ახლა მსოფლიო ბირჟებზე, რა მდგომარეობაა საქართველოს და ლონდონის საფონდო ბირჟაზე და რა მნიშვნელოვანი გარიგებები დაიდო გასულ კვირას ქართული კომპანიების ფასიან ქაღალდებზე. ყოველკვირეული მიმოხილვით ლევან თაღიაშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ლევან, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენ საქმიან მაყურებელს. საოჭრო სესიების დროს საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასული კვირის მსგავსად ბანკები აქტიურობდნენ, კერძოდ ლიბერტი და საქართველოს ბანკი. ჯამში 25,000-ზე მეტი აქცია გასხვის და ღირებულებით 3,259 ლარი. რაც შეეხება არასაბეჭდო გარიგებებს ლარში, აქ მხოლოდ საქართველოს ბანკის 50 აქცია გასხვის და თითოეულ მათგანის ფასი 50 ლარი იყო და შესაბამისად ჯამური ღირებულება 2,500 ლარი მივიღეთ. დოლარში სააქციო საზოგადოება სილქნეტის ობლიგაციებზე დაფიქსირდა შედარებით მსხვილი გარიგება, 200 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა ბოლო ერთ კვირაში და გარიგების ღირებულებამ 229,000 დოლარს გადააჭარბა, რაც სხვა რიცხვებთან შედარებით სოლიდურად გამოიყურება. აქვე გეტყვით, რომ რამდენიმე კომპანიამ დაანონსა აქციონერთა კრება, სადაც კომპანიისთვის მნიშვნელოვან საკითხებს განიხილავენ, ესენია სააქციო საზოგადოება ნინო, სარაჯიშვილი, აკატი და უნივერსალი. გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული. საქართველოს ბანკის 188,000-ზე მეტი აქცია გასხვის და 2,400,000 ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის 88,000 აქცია გაიყიდა 906,000 ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 97,000 აქცია 196,000 ფუნტად. TBC ბანკს რაც შეეხება, მისი 301,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა თითქმის 4 მილიონად. მხოლოდ საქართველოს ბანკმა დაამთავრა ვაჭრობა დადებითად. დანარჩენი 3 კომპანიის აქციების ღირებულება კი შემცირდა, როგორც ამას გრაფიკზე დაინახავთ. ამჟამად გალთენ თაგარდის ინფორმაციით, საქართველოს ბანკი 658 მილიონ ფუნტადაა შეფასებული, ჯორჯია კაპიტალი 376 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 264 მილიონი, TBC ბანკი კი ლონდონის საფონდო ბირჟაზე 679 მილიონადაა შეფასებული. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსმა რამდენიმე კვირის წინ თითქმის 100 პუნქტიანი ვარდნა განიცადა და დაღმოსვლა გრძელდება სამწუხაროდ. 1 პუნქტით მოიკლო GSX-ის ინდექსმა გასულ კვირას და ამჟამად მისი მაჩვენებელი 88 პუნქტია. საბაზრო კაპიტალიზაცია კი როგორც ეკრანზე დაინახავთ 1,951 მილიონი ლარია და შეგახსენებთ, რომ მისი მაჩვენებელი უკვე რამდენიმე თვე არ შეცვლილა. მადლობა ლევან, ჩვენ ლევან თაღიაშვილი რამდენიმე წუთში კვლავ დაგვიბრუნდება პირდაპირ ეთერში და ამჯერად უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვა შემოგთავაზებთ იქამდე, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავართ და შემდეგ ლევანთან ერთად გავაგრძელებთ ეთერს. მოდით ამიდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ამიდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმსა და ქობულეთში 26 გრადუსია ნავარაუდევი და უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე. 27 გრადუსი ელოდებიან ფოთში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ანაკლიაში და აქაც უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ოზურგეთში 28 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ონში 20 გრადუსი იქნება, გორში 26, ცხინვალში 25 და მარნეულში 22 გრადუსი. რუსთავში 27 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხეში 24 გრადუსი იქნება, ბორჯომში 25, ბაკურიანში 18 და ახალქალაქში 15. სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსია ნავარაუდევი, ხანმოკლე წვიმის ფონზე. თელავში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 25 გრადუსი დაფიქსირდება, ლაგოდეხს რაც შეეხება, უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე და 27 გრადუსია მოსალოდნელი. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დილის საათებში მცირე წვიმასაც ველოდებით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი.
გრადუსი იქნება. Აი ამით ველოდებით დღეს 30 სექტემბერს მთელი ქვეყნის მასშტაბით და რა თქმა უნდა ეს დღეც საქმიანი იწყება რამდენიმე წუთში კი უკვე ჩვენს ჟურნალისტებთან ერთად, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთებიან ძალიან საინტერესო თემებით და მიმოხილვებით დაგველოდეთ. როგორც ჩანს, ნავთობის ბაზარმა მოახერხა დასტაბილურება, რისთვისაც მას დაახლოებით 2 კვირიანი პერიოდი დასჭირდა. ამჟამად რა ფასები გვაქვს საერთაშორისო და საქართველოს ბაზრებზე, როგორც დაგკვირდით, ლევან თაღიაშვილი გვერდება და სწორედ ის გვეთქოს, რომელმაც მოგვიბზოდა ტრადიციულად მიმოხილვა. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები და გისმენთ. ერთხელ დილომშვიდობი. საუდის არაბეთის აფეთქება ბირჟებზე დაახლოებით 13 სექტემბერს აისახა და ვნახეთ 9-10 დოლარიანი ზრდა, თუმცა როგორც აღმოჩნდა ამერიკის რეზერვების გახსნასთან ერთად საუდის არაბეთისა და იემენის დროებითმა ზავმა და ცეცხლის შეწყვეტამ დაარეგულირდა სიტუაცია და დაახლოებით 2 კვირის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა ნედლი ნავთობის ღირებულება. ამჟამად ნიუ-იორკში მისი ფასი 55 დოლარი და 91 ცენტია. ბოლო 1 კვირაში ღირებულება 3 დოლარითაა შემცირებული. ლონდონში, სადაც უფრო მაღალი ხარისხის ნავთობი ივაჭრება, ტრენდი ცხადია იდენტური იყო. 1 კვირიანი კლება აქაც 3 დოლარი გქონდა. ამჟამინდელი ფასი კი როგორც ეკრანებზე ხედავთ 61 დოლარი და 91 ცენტია. მიზეზებზე უკვე გესაუბრეთ, საუდის არაბეთმა გარკვეული დაპირებები უკვე გასცა, რომ აღადგენს წარმოებას, თუმცა ანალიტიკოსები კვლავ სკეპტიციზმს ინარჩუნებენ, როგორც ჩანს, მათთვის მხოლოდ დაპირებები არაა საკმარისი და გაცილებით მეტქმედით ნაბიჯსელიან. აქვე შეგახსენებთ, რომ Financial Times-ის ინფორმაციით საუდის არაბეთის მთავრობა მდიდარ ოჯახებზე ზეწოლას ახორციელებდა, რათა მათ ყველაზე მსხვილი არაბული ნავთობკომპანიის საუდი არამკოს აქციები შეესყიდათ და მისი ფასი არ დაცემულიყო. თუმცა ვნახოთ, რამდენად გამართლებს ეს ნაბიჯი და აღადგენს თუ არა სრულად წარმოებას საუდის არაბეთი, რომელიც მსოფლიოს დღეში 10 მილიონ ბარელ ნავთობს აწვდის. თუმცა ფაქტია, საერთაშორისო ბირჟებზე კრიზისი დაძლეულია. დაუბრუნდეთ საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ პროგნოზები არც ისე დამაიმედებელი იყო ბოლო 2 კვირის განმავლობაში ნავთობკომპანიების ხელმძღვანელებისგან, რომელთანაც ჩვენ ვისაუბრეთ, როგორც ჩანს, მოახერხეს ფასების შენარჩუნება კომპანიებმა და 2-3 კვირა საქართველოში ბენზინის ღირებულება არ გაზრდილა. ამჟამად ლუკოილშია ყველაზე იაფად ბენზინის ყიდვა შესაძლებელი. პრემიუმის ფასი Oil News-ის ინფორმაციით 2 ლარი და 60 თეთრია, ხოლო რაც შეეხება რეგულარს, მისი ღირებულება მინიმალური არის 2 ლარი და 59 თეთრი, როგორც ამას ხედავთ ეკრანებზე. ლევან, მადლობა. აბსოლუტური სიმართლეა. დიახ, 14 სექტემბრის ამბების შემდეგ საკმაოდ რთულად, მაგრამ დასტაბილურდა საუდი არამკოს სიტუაცია, მათ დაიბრუნა მსოფლიოს ის მოცულობა ზუსტად, რასაც ყოველდღიურად 10 მილიონ ბარელამდე ასე ვთქვათ მოიპოვებდა, თუმცა დაიბრუნა თუ არა ნომერ პირველი ექსპორტიორის პოზიცია ჯერჯერობით უცნობია. ამ წუთებში კი უკვე მარიამ ადამია ემზადება ჩართვისთვის, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო მასალა მომზადებული. ის დეტალურად მოგვიყვება პირდაპირ ეთერში, როგორ გადაარჩინა ვლადიმერ პუტინმა, დიახ, ქართული ღვინის ინდუსტრია და რას წერს საერთაშორისო პრესა ჩვენზე და ქართულ ღვინოზე. მარიამ, დილომშვიდობის. და ვიდრე CNN-ის მასალაზე გადავინოსებთ, ვიცი, არ გამოგრჩებოდა ტურიზმის თემაზე, არც საუდის არაბეთის თემაზე სიახლეები. ქვეყანა ტურისტებისთვის კარს პირველად ხსნის. გიორგი, კარგია რომ ეს თემა ახსნე, რადგან ეს მართლა ისტორიული მომენტი არის. მოკლედ, საუდის არაბეთის ხელისუფლებამ გადაწყვიტა უცხოელი ვიზიტორებისათვის ვიზების გაცემა დაიწყოს. ახალი სავიზო სისტემა ონლაინ იმოქმედებს, მსურველებს განაცხადეს შეტანა ინტერნეტის საშუალებით შეეძლებათ, ვიზის საფასური კი 80 ამერიკული დოლარი იქნება, ხოლო მათი მიღება 29 ქვეყნის მოქალაქეს შეეძლება. რომელი სახელმწიფოები აღმოჩნდნენ ამ სიაში, ამ ეტაპზე არ დაკონკრეტებულა, თუმცა ქვეყნის ტურიზმის კომისიის განმარტებით სტუმრებს ძირითადად ჩინეთიდან, იაპონიიდან, ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ელოდებიან. რეალურად სხვას არც ველოდი, რა თქმა უნდა, მხარჯველ უნარიან ტურისტებზე იქნებიან ორიენტირებულნი, ანუ მეტად ხარისხზე, არა რაოდენობაზე, მათ ამის არც უბრალოდ მათ ამის საშუალება და ფუფუნებაც აქვს. თუმცა როგორია წინასწარი პროგნოზები და გათვლები და დაინტერესება ტურისტების მხრიდან აი ამ ქვეყნის მიმართ. გიორგი, საუდის არაბეთის სამეფო ხელისუფლების პროგნოზით ტურიზმის სექტორი მომავალი 10 წლეულის ბოლოს მთლიანი შტო პროდუქტის 10% უნდა შეადგენდეს. სხვა საკითხებთან ერთად შეიქმნება 1 მილიონი ახალი სამუშაო ადგილი და სავარაუდოდ 2030 წლისთვის უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა ყოველწლიურად ქვეყანაში 100 მილიონამდე გაიზრდება. გარდა ამისა, ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაში ხელისუფლება 7 მილიონი დოლარის ინვესტიციის ჩადება
ინტეგრირებას გეგმავს, კუნძულები და წითელი ზღვის სანაპირო ქალაქები კი ძვირადღირებულ დასასვენებელ ზონებად უნდა გადაიქცეს. ანუ როგორც ჩანს, ყველაფერი სერიოზულადაა. ხოლო რაც შეეხება ახლა ტურისტების დაინტერესებას. ამ დრომდე საუდის არაბეთი ტურისტებისათვის რთულად მისაღწევადი სახელმწიფო იყო უდაბნოს ქვეყანაში შესulis ნებართვას მხოლოდ მუსლიმანი მლოცველები, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და დიპლომატები იღებდნენ, ამიტომ ჯერჯერობით რთული სათქმელია მოლოდინები გამართლდება თუ არა, თუმცა მე პირადად მინდა გითხრათ, რომ დიდი სიამოვნებით ვიმოგზაურებდი ამ ქვეყანაში. Sorry, რა თქმა უნდა. კარგი, სიამოვნებით დაგიმშვენებდი გვერდს, ამ არ ვიცი. საუდის არაბეთი, მით უმეტეს მე მგონი ყველაზე მთავარი მოქმედებს მაგ ქვეყანასთან დაკავშირებით, თვითონ ამ ქვეყნის რეალური ისტორია და ლეგენდა და რასაკვირველია ქვეყნის ეფექტი, რომელიც იხსნება, ალბათ ძალიან ბევრი მიაწყდება. კი, ასეა. ვფიქრობ, საუდის არაბეთი ტურისტების სიმცირე ნამდვილად არ შეაწუხებს. წარმატებები ჩვენ, მათაც. თუმცა მოდი ახლა საქართველოში და დასაწყისში დაანონსებულ მთავარ თემას დაუბრუნდეთ. რას წერს ჩვენზე ამერიკული CNN-ი, მარიამ, მოდი ამაზე. შეეხება მთავარ თემას. გიორგი, როგორ გადააურჩა ქართული ღვინის ინდუსტრია გადაშენებას. ამ სათაურით CNN-ი ქართული ღვინის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს, სადაც ქართული ღვინის წარმოშობაზე, წარმოებაზე, ექსპორტსა და სახეობებზე წერს 6000 წლით ადრე, სანამ ქრისტე წყალს ღვინოდ გადააქცევდა თანამედროვე ქართველების წინაპრებმა ყურძენი ღვინოდ აქციეს. წერს CNN-ი და აღნიშნავს, რომ მიუხედავად ამისა, ღვინის სამშობლოში არსებული ჯიშები დღემდე უცნობი იყო დასავლელი ღვინის მოყვარულებისათვის, ამას კი თავისი მიზეზები აქვს, რომელსაც რუსეთთან მივყავართ. როგორც CNN-ი უწყება დღეს ქართული ღვინო თავს აღწევს თითქმის 100 წლიან იზოლაციას და იმ სისტემისგან განადგურებას, რომელმაც მეღვინეობა, მევენახეობის ინდუსტრიალიზაცია მოახდინა და ცუდი ღვინის კეთების პრაქტიკა დაამკვიდრა. ეს პატარა ქვეყანა, რომელიც თავისი ზომით დასავლეთ ვირჯინიის ტოლია ღვინოს მთელ საბჭოთა კავშირს აწვდიდა, თუმცა რადგან საბჭოეთში რაოდენობას ხარისხზე მეტად აფასებდნენ ქართველებს, ძირითადად უხმოსავლიანი წითელი, საფერავისა და თეთრი რქაწითელის ყურძენი მოჰყავდათ და მწირმოსავლიანი ბრწყინვალე ძირძველი ვაზის ჯიშები გუთნის ხნულებში ხვდებოდა. წერია სტატიაში და გამარტებულია, რომ ჯამში 573 აღრიცხული სახეობიდან კომუნისტები მხოლოდ 7 დასახელების ღვინოს ასხავდნენ. და მაინც მარიამ, საინტერესოა რა როლი აქვს ამ სტატიაში ვლადიმერ პუტინს და რას გულისხმობს ავტორი, როდესაც წერს, რომ მან გაუაზრებლად ქართული ღვინის ინდუსტრია გადაარჩინა. რთული მისახოდრე არ არის, მაგრამ თავად როგორ ესმით ეს ამბავია მნიშვნელოვანი. CNN-ის სტატიაში ასევე წერია, რომ 2006 წლის მარტში იყო გარდატეხის პერიოდი საქართველოსთვის, როდესაც რუსეთის ვლადიმერ პუტინმა ემბარგო დააწესა ქართულ ღვინოზე და ერთ ღამეში საექსპორტო ბაზარი 90%-ით შემცირდა. იდეა იყო საქართველოს დასჯა. მისი დასავლური მისწრაფებების გამო, მაგრამ პუტინმა ამ გადაწყვეტილებით ქართული ღვინის ინდუსტრია რეალურად გადაარჩინა, რადგან ქვეყანა მოულოდნელად იძულებული გახდა კარგი ღვინო დაემზადებინა და უფრო საიმედო სავაჭრო პარტნიორები მოეძებნა. წერს რეპორტიორი. მსხვილმა მეღვინეებმა გააფართოვეს თავიანთი ბაზარი ჩინეთში, ცენტრალურ აზიასა და ცენტრალური ევროპის ნაწილებში. მცირე ოჯახის მეღვინეებმა კი დაიწყეს ღვინის ჩამოსხმა გასაყიდად. მათ გამოიყენეს ნიშა, რომლის კონკურენციას ვერავინ შეძლებდა. გარდა ამისა, სტატიაში აღნიშნულია, რომ 2007 წლამდე საქართველოში პრაქტიკულად ღვინო ქვევრში არ ისხმებოდა და ის კომუნისტურმა ინდუსტრიალიზაციამ უმოქმედოდ დატოვა. ბოლო პერიოდში ქართულ ღვინოზე დაწერილ პრაქტიკულად ყველა ისტორიაში ქვევრია მოხსენიებული და ბოლოს მინდა ის 10 საუკეთესო ქართული ღვინოს დავასახელო, რომელიც თავად CNN-ის ჟურნალისტმა გამოყო სტატიაში. ესენი არის საფერავი, რქაწითელი, ქისი, ჩინური, შავკაპიტო, თავკვერი, ცოლიკაური, ციცკა, ხვანჯგარა და ოჯალეში, რა თქმა უნდა. უკვე დილიდან დასაწყები ამბავი არის ღვინის ჩამონაცვალი, მაგრამ როგორია? მოდი ახლა მსოფლიოსკენ გადავინაცვლოთ, სადაც როგორც საქართველოში რთველია, სადაც კი ყურძენი აქვს, საფრანგეთი, იტალია, საბერძნეთი, რა ახალი ტენდენციები შეინიშნება მსოფლიოს ღვინის კულტურაში, როგორ მოსავალს ელოდებიან ამ მიმართულებით წამყვანი ქვეყნები, ამის შესახებ უკვე ანუკა ჯოხაძე უფრო მეტ ინფორმაციას მოგვასწრის, ანუკა დილა მშვიდობისა, რას წერენ მსოფლიო გამოცემები 2019 წლის თვალთან დაკავშირებით. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით ანა გიორგი. მოდით ზოგადი მიმოხილვით დავიწყოთ. ბოლო ერთი თვეა მსოფლიოს ისეთი გამოცემები, როგორებიცაა მაგალითად Guardian-ი ან Fortune-ი წერენ, რომ კლიმატის ცვლილებასთან ერთად იცვლება მოსავლიანობაც, რაც ნელ-ნელა უკვე შეეტყო კონკრეტულ ბაზრებსაც. მაგალითად Euronews-ის ცნობით, კლიმატურმა ცვლილებებმა ახალი გამოწვევების წინაშე დააყენა საბერძნეთის მეღვინეები. როგორც გამოცემა წერს, მოსავლიანობა 2018 წელთან შედარებით 20%-ით, ხოლო 2017 წელთან შედარებით 50%-ით არის შემცირებული.
Euronews-ის ცნობით სანტორინელი მეღვინეები უკვე ფიქრობენ იმ გზებზე, რითაც შეიძლება გადარჩეს ყურძნის როგორც მოსავლიანობის მაჩვენებელი, ისე ხარისხი. სანტორინიზე ასევე მნიშვნელოვან პრობლემად იქცეს აირიგაციო სისტემების გაუმართავობაც, რაც როგორც ისინი ამბობენ, უარყოფითად აისახება ყურძნის მოსავლიანობაზე და ხარისხზე. რა ხდება ამ დროს საფრანგეთში, ქვეყანაში, სადაც ღვინის კულტურა უკვე წლებია ვითარდება და კლიმატურმა ცვლილებებმა იქონია თუ არა გავლენა ფრანგული ყურძნის მოსავალზე, ესეც საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ საფრანგეთს მაინც თავისი წილი აქვს ბაზარზე მნიშვნელოვანი. ანა, საფრანგეთზე კი სტატიას გარდიანი აქვეყნებს, სადაც მოსავლის კლება სწორედ კლიმატური ცვლილებების გამო ვარაუდობენ. უფრო კონკრეტულად გამოცემის ცნობით კლება შესაძლოა 12%-იანიც კი იყოს. გაზაფხულის ყინვებმა, რომელსაც ზაფხულის ცხელი ამინდები მოჰყვა, მოსავალი ბევრ მეღვინეს გაუხუჭა. უფრო მეტიც 2019 წლის ივლისში, როგორც გარდიანი წერს, რეკორდულად მაღალი ტემპერატურაც დაფიქსირდა, რაც როგორც მეღვინეები ვარაუდობენ, მოსავალს საგრძნობლად შეამცირებს. თუმცა საფრანგეთთან და საბერძნეთთან ერთად სხვა ქვეყნების მეღვინეებიც საუბრობენ კლიმატური პირობების გავლენებზე. უკვე არიან გამოსავლის ძიებაში ისინი, თუ როგორ გადაარჩინონ ეს ინდუსტრია და უკვე გამოთქვავენ გარკვეულ ვარაუდებსაც. იქნება, რაში ხედავენ ხსნას მეღვინეები, როგორია ამ კუთხით საერთაშორისო გამოცდილება და არის თუ არა მედიაში რაიმე ფორმით ინფორმაცია ამაზე? ანა, შენს კითხვას ზუსტად პასუხობს გამოჩენილი ფორჩინის სტატია, რომელიც ყურძნის იმ ახალ ჯიშებს გვაცნობს, რომელზეც კლიმატური ცვლილებები ნაკლებად იქონიებს გავლენას. ამ პრობლემის მოგვარებაშიც ლიდერები, რა თქმა უნდა, ფრანგები აღმოჩნდნენ. ბორდოს მეღვინეებმა ამ ზაფხულს უკვე დაიწყეს იმ კონკრეტულ ჯიშებზე საუბარი, რომელიც ღვინის ინდუსტრიას გადაარჩენს. უფრო ზუსტად კი საუბარია ყურძნის შვიდსახეობაზე. ამ მიმართულებით ბორდოში მუშაობა დაახლოებით 10 წლის წინ დაიწყო, თუმცა მხოლოდ წლების შემდეგ დარწმუნდნენ ფრანგი მეღვინეები პრობლემის მასშტაბურობაში და უკვე აქტიურად დაიწყეს ფიქრი ამ შვიდი სახეობის ყურძნის ჯიშზე, რომელიც 4 წითელ და 3 თეთრ სახეობას აერთიანებს. როგორც მეღვინეები ამბობენ, ეს შვიდი სახეობა ყველანაირ კლიმატს უძლებს და მდგრადია როგორც ყინვებისას, ისე ცხელი ამინდებისას. ამ დროს კი დაზღვეულია ესეთი შემთხვევებისგან ფერმერი, როგორც ერთ-ერთ ფრანგ მეღვინეს გადახდა. მაგალითად 2017 წელს მან მოსავლის 80% სწორედ ყინვების გამო დაკარგა. საინტერესოა დაიწყო თუ რა ახალი ჯიშები სატესტო რეჟიმში მაინც დარგვა და როგორია ამ შემთხვევაში მეღვინეების მოლოდინი? ანა, ჯერჯერობით ბორდოს მეღვინეების იდეას მხოლოდ ინიციატივის ხასიათი აქვს, რომელიც საფრანგეთის ხარისხის ეროვნულმა ინსტიტუტმა უნდა განიხილოს. თუმცა როგორც გარდიანი წერს, ინსტიტუტის დადებითი პასუხის შემთხვევაში ახალი ჯიშების სატესტო რეჟიმში დარგვა 2020 წელს დაიწყება, ხოლო ახალ მოსავალს 2021 წელს ვიხილავთ. და ბოლოს მოკლედ მოგიყვებით იტალიაზე, სადაც 2 წლის წინ დაიწყო გლობალურ დათბობასთან ბრძოლა. იტალია აქცენტს უკვე წლებია ცქრიალა ღვინოზე აკეთებს, რომელიც ყურძენში მჟავიანობის მაღალი დონით გამოირჩევა, ხოლო ცხელი ამინდები მჟავიანობის მაღალი დონის მიღწევას ხელს უშლის. სწორედ ამიტომ იტალიელმა მეღვინეებმა ყურძნის ახალი ჯიშის ერბამატის გამოყენება დაიწყეს, რომელიც უკეთესად უმკლავდებოდა კლიმატურ ცვლილებებს. თუმცა ყურძნის ამ სახეობას ღვინის დამზადებისას სხვა ჯიშებთან ერთად იყენებენ. ღვინის შემადგენლობაში კი ერბამატი 10%-ს არ უნდა აჭარბებდეს. ეს რაც შეეხება ღვინის მსოფლიო ბაზარს და გლობალურ დათბობასთან დაკავშირებულ გამოწვევებს. ეხლა კი დავბრუნდეთ საქართველოში. რთველი ჩვენთანაც აქტიურად მიმდინარეობს და რა თქმა უნდა ღვინოც აქტუალურია. ღვინოს რომ ყველაზე მეტად გემრიელად დამზადებული ხორცი უხდება, ალბათ უცხო არც არავისთვის არ არის. ყოველთვის უკვე კარგად ნაცნობმა ხორცის მაღაზია ანტრეკოტმა, რომელიც ფალიაშვილზე უკვე 2 წელია მდებარეობს, მომხმარებლებს ახალი გზასაკვების მიმართულება შესთავაზა. ანტრეკოტის მომხმარებლებმა ჭიქა ღვინოსთან ერთად შაბათს ხორცის ნაირსახეობები დააგემოვნეს. ანტრეკოტ შაბათს რა თქმა უნდა BMG-ც სტუმრობდა და სწორედ მზარდი კომპანიის შესახებ უფრო მეტ დეტალს ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შეიტყო. სხვა შორის ღირს აღნიშნოთ, ანუკა, რომ საქმიანი დილის და BMG-ის პორტფოლიოში ანტრეკოტი, ეს კომპანია და მისი მესვეურები არიან სწორედ ისინი, რომელიც ჩვენს თვალწინ გაიზარდნენ, მე ძალიან მიხარია. კი ბატონო, მათ გახსნიდან მიმოყოლებული ვიდრე დღემდე. დღეს უკვე ქსელურ სერვისზე ორიენტირებული კომპანია ანტრეკოტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგავს, ძალიან საინტერესო ბიზნეს მოდელით ვითარდება, რისკიანით, მაგრამ ყველა შემთხვევაში ორიენტირებული ხარისხზე და სერვისის უმაღლეს კატეგორიაზე. მე მხოლოდ წარმატებები მინდა უსურვო ანტრეკოტს და რაც თავარია, ყველას ზუსტად ისე აუხდეს ყველაფერი, ყველა ბიზნეს, როგორც ანტრეკოტს 2 წლის წინ დასაბამისას, როცა პირველი მაღაზია გახსნა ვაკეში ფალიაშვილზე, ჩვენ უსურვეთ. თუმცა, იცით რა მოახერხეს, რაც ჩვენ უსურვეთ, სისრულეში მოიყვანეს და განახორციელეს, განვითარდნენ, ხო და ბარაკა. ნახოთ სიუჟეტი. თუ
გასულ უქმეებზე შუაგულ ვაკეში, ფალიაშვილის ქუჩაზე ჩაიარეთ, აუცილებლად იგრძნობდით გრილზე შემწვარი ხორცის სურნელს, რომელიც თქვენ დაუნებურად ფალიაშვილის 82 ნომრამდე თავად მიგაცილებდეთ. სადაც ხალხმრავლობა ბოლო 2 წელია უკვე არავის უყვარს. ხორცის მაღაზია ანტრეკოტისთვის უქმეებზე პატარა ეზოში სხვადასხვა გემრიელობების გამოფენა უკვე ტრადიციად იქცა. არც გასული შაბათი ყოფილა გამონაკლისი, თუმცა ამჯერად მაღაზიის მენეჯმენტმა თავის მომხმარებლებს სრულიად ახალი კონცეფცია წარუდგინა. მაღალი ხარისხის ხორცთან ერთად ანტრეკოტში უგემრიელესი მზაკერძების შეძენასაც შეძლებთ. გავხსენით ჩვენი ხორცისგან დამზადებული მზაკერძების მაღაზია, რომლის დეგუსტაცია და პრეზენტაციაც გვაქვს ახლა დღეს. ყველაფერი ჩვენი პროდუქტით დამზადებული, შემწვარი ძეხვეული, შემწვარი ხორცი. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იყო და იქნება ყოველთვის სულ ახალი ქართული პროდუქტით დამზადებული სხვადასხვა კერძები და სანდოობის მაღალი ხარისხი. მაღაზიის მენეჯმენტმა ერთგული მომხმარებლებისთვის სწორედ ამ სიახლის გაზიარება გადაწყვიტა და მათ ადგილზე ჭიქა ღვინოსთან ერთად სხვადასხვა კერძების დაგემოვნების შესაძლებლობაც მისცა, რომლის მთავარი ინგრედიენტიც, რა თქმა უნდა, ანტრეკოტის პროდუქცია იყო. პირველ რიგში, რაც ძალიან მომწონს და რაც სერიოზული პრობლემაა ზოგადად საყასპოში, აქ არის ყველაფერი სუფთად, ჰიგიენა აქვს დაცული ძალიან მაღალი ნორმებით, ყველაფერი ძალიან სუფთა, ძალიან ჯანსაღი პროდუქტი აქვს. თვითონვე აწარმოებენ ძეხვებს, სოსისებს, სხვადასხვა პროდუქციას და დღეს დაემატათ უკვე მზაპროდუქცია, საოჯახო სამზარეულოში ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გავსინჯეთ. და ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით, რაც გავსინჯეთ, ყველაფერი ძალიან გემრიელი იყო და რა თქმა უნდა გავაგრძელებ როგორც ხორცის პროდუქტების შეძენას, ასევე მზაპროდუქციის. სულ ცოტა ხნის წინ კი ანტრეკოტის პარტნიორი სინერჯი კაპიტალი გახდა. გეგმები დიდია. განვითარების გეგმა კი უკვე წინასწარ გაწერილი, რომლის პირველი პუნქტი 2019 წლის ბოლომდე დამატებით 1 მაღაზიის გახსნას გულისხმობს. თუმცა გუნდი აქ არ ჩერდება. 2020 წელს ანტრეკოტისგან კიდევ 2 მაღაზიას უნდა ველოდოთ. საკნახშირის ინვესტორი კომპანიის Steel International Trade კომპანიის წარმომადგენლის ალექსანდრე ჩოჩიას განცხადებით, მათი კომპანია საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის მფლობელობაში არსებულ კომპანია საკნახშირს დღეიდან 1 კვირის განმავლობაში ოფიციალურად გადაიბარებს. სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის რიგით მე-40 საერთო ასამბლეის პირველი პლენარული სესიის ფარგლებში სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტად აერჩიეს. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა კი რებრენდინგს იწყებს, რომლის ფარგლებშიც შეიცვლება პალატის ლოგო და განახლდება ოფიციალური ვებგვერდი. წყალტუბოში ბალნეოლოგიურ დამაჯანსაღებელი სანატორიუმი გაიხსნა, რომელიც აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით აშენდა და პროექტისათვის დაახლოებით 10 მილიონი ლარის ინვესტიციაა განხორციელებული. პროექტის ინვესტორი კომპანია B&N-ია და სანატორიუმში, სადაც 72 ოთახია, 170 ადამიანი დასაქმდა. ლაგოდეხში დამზადებული სულგუნი კი 2020 წლიდან ამერიკაში გაიყიდება. ჰერეთი გლობალის თანადამფუძნებელი ამბობს, რომ სულგუნთან ერთად ამერიკის ბაზარზე შებოლილი და იმერული ყველის გატანაც იგეგმება. ვაკეში ყოფილი ლეჭკომბინატის ტერიტორიაზე კი მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის, ლანდშაფტური პარკის და მუზეუმის მოწყობა 2021 წლისათვის უნდა დასრულდეს. კომპანია ამჟამად განხორციელებულ ინვესტიციას კომერციულ საიდუმლოდ ტოვებს. ასევე უცნობია კონკრეტულად რომელი საავადმყოფო დაიწყებს ადგილზე ფუნქციონირებას. IPM კვლევებმა იმ 20 კომპანიის დასახელებასთან დაკავშირებით გაავრცელა უკვე ოფიციალური ინფორმაცია, რომელსაც სექტემბერში ყველაზე მეტი მედია გაშუქება ჰქონდა. მოწინავე პოზიციაზე საბანკო სფეროა და ამ ოცეულში 5 ბრენდით არიან წარმოდგენილები. სტუმარმასპინძლობის ბიზნესი 4-ს, ხოლო სამშენებლო სფერო 3 კომპანიას მოიცავს. ასევე ხვდებით საავიაციო, გამაგრილებელი და მინერალური სასმელების, ლუდის, სატელეკომუნიკაციო ნავთობპროდუქტების ინდუსტრიების მოთამაშეებს. ქართულ მედია სივრცეში ასევე ყველაზე აქტიური პირველი 20 ბიზნეს კომპანიამ შეგიძლიათ რომ ახლა ეკრანზე ნახოთ როგორ გამოიყურება. 20-ულიდან პირველმა 10 კომპანიამ 100 ინფორმაციაზე მეტი მოიცვა სექტემბრის თვეში. 10 კომპანიიდან 4 შემთხვევაში გვხვდება ნეგატიური გამოვლინება, მაგალითად კომპანია სვეტი არის ერთადერთი, რომლის სენტიმენტალური პროფილი უფრო ნეგატიური მიმართულების არის, ვიდრე პოზიტიური. დანარჩენი კომპანიების შემთხვევაში კი გადახრა ბალანსიდან ყოველთვის პოზიტივის სასარგებლოდ არის წარმოდგენილი. სრულად პოზიტიურ კომპანიებს მიეკუთვნება მაგალითად VTB ბანკი, Silk
ინტერნეტი, Coca-Cola, Socari, Wizz Airlines და M-კვადრატი. პოზიტივის ყველაზე მაღალი მაჩვენებლით კი VTB ბანკი გამოირჩევა. ნეგატივს კომპანია მხოლოდ სვეტი წარმოადგენს. ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადებით, 2020 წლის ბიუჯეტი მიმდინარე წლის ბიუჯეტთან შედარებით მნიშვნელოვნად იქნება გაზრდილი და ის 14 მილიარდს გადააჭარბებს. მაჭავარიანმა მედიასთან აღნიშნა, რომ მომავალი წლის ბიუჯეტზე მუშაობა პრაქტიკულად დასრულებულია და ბიუჯეტის პროექტის საკანონმდებლო ორგანოს უკვე მიმდინარე კვირაში გაეგზავნება. მისივე თქმით, მომავალი წლის ბიუჯეტი ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე დაბალანსებული იქნება. ეს ციტატაა მინისტრის განცხადებიდან. ასევე მაჭავარიანი აღნიშნავს, რომ ბიუჯეტზე მუშაობა პრაქტიკულად დასრულებულია მთავრობის ნაწილში, პირველად პროექტს კი საკანონმდებლო ორგანოში ფინანსთა სამინისტრო უახლოეს დღეებში წარადგენს. 2019 წლის 1 ნოემბრიდან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს ახალი ფუნქცია ემატება. ლონდა თოლორაიას განცხადებით, რომელიც სწორედ ამ სახელმწიფო ინსპექციის სამსახურის ხელმძღვანელი გახლავთ, სიახლეს სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომელთა და მოხელეთა მიერ ჩადენილი შესაძლო დანაშაულებების გამოძიებას უკავშირდება. კანონმდებლობა ითვალისწინებს შესაბამისი დამოუკიდებლობის გარანტიებს, რათა ეს სამსახური იყოს დამოუკიდებელი და ეფექტიანად განახორციელოს თავისი საგამოძიებო უფლებამოსილება. ნახოთ, დაიწყება ნოემბერი და ყველაზე კარგად დაინახავთ, რამდენად ეფექტიანად ახორციელებს ეს სამსახური ამ უფლებამოსილებას, ამბობს თოლორაია. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ამჯერად მიუნხენშია, სადაც შეხვედრები ჯანმრთელობის სავალდებულო დაზღვევის სახელმწიფო კომპანია თიქა ბავარიის ხელმძღვანელთან და მიუნხენის კლინიკის ხელმძღვანელობასთან გამართა. ამ ორგანიზაციას სხვადასხვა პროფილის 5 სამედიცინო დაწესებულებას აერთიანებს. სამინისტროს მიერ გავრცელებული რელიზის მიხედვით კი შესაძლოა უახლოეს მომავალში მათთან ოფიციალური ხელშეკრულება გაფორმდეს, რაც ქართველი ექიმების კვალიფიკაციის ამაღლებას და გერმანიაში ქართველი პაციენტების შეღავათიან ფასში მკურნალობას ითვალისწინებს. მათ აქვთ საკმაოდ მსხვილი სპექტრი დაწყებული ბავშვთა ონკოლოგიიდან დამთავრებული გერიატრიით. ისინი მზად არიან მიიღონ ქართველი პაციენტები და ასევე მნიშვნელოვნად დაგვეხმარონ ჩვენი ექიმების გადამზადებაში, რათა სამომავლოდ პაციენტებს საქართველოში კვალიფიციური დახმარების მიღების საშუალება ჰქონდეთ, განაცხადა მინისტრმა. მიუხედავად კლინიკის სამედიცინო კონტროლის განყოფილების ხელმძღვანელის განცხადებით კი ისინი მზად არიან ამ საკითხზე მოლაპარაკებები გაგრძელდეს და საქართველოსთან ხელშეკრულება გააფორმონ. ეს ყველაფერი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული და აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ მედიის წარმომადგენლებს ამ დრომდე არ ჰქონია მინისტრისათვის რაიმე ფორმით კითხვის დასმის შესაძლებლობა, მათ შორის რას აპირებს ეკატერინე ტიკარაძე ადგილობრივი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გასაუმჯობესებლად საიმსოდ, რომ მაგალითად გერმანიაში თუნდაც შეღავათიან ფასში მკურნალობა არ სჭირდებოდეთ რამდენიმე წლის შემდეგ პაციენტებს, რომელსაც ამის საჭიროება უდგათ. ინვესტორს ვადებში თბოსადგურის მშენებლობის ვალდებულებასაც დავაკისრებთ. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ტყიბულში მეშახტეებთან შეხვედრისას თქვა. BMG-მა ამ საკითხზე საქმნახშირის მომავალ მფლობელ კომპანია Steel International Trade Company-სთან დასვა კითხვა და კომპანიის წარმომადგენელი ამბობს, რომ ქვანახშირზე მომუშავე თბოელექტროსადგურზე სახელმწიფოსთან შესაბამისი დოკუმენტი გაფორმდა, რომელიც თბოელექტროსადგურის მშენებლობის ვადებს განსაზღვრავს. თბოელექტროსადგური კი დაახლოებით 150 მეგავატი სიმძლავრის უნდა იყოს. დოკუმენტი ჯერ ხელმოწერილი არ არის და როდესაც ის მზად იქნება, გასაჯაროვდება. ამის შემდეგ ამ პროექტის დასრულების ვადებს კი ვალდებულების ნაწილს ყველაფერს შემდეგ შეიტყობთ, განმარტავს ჩოჩია. კომპანიის Steel International Trade Company-ის წარმომადგენლის განმარტებითვე თბოელექტროსადგურის ადგილობრივებთან დაკავშირებით დეტალები, ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით დეტალები მომავალში გახდება ცნობილი, რადგან ჯერ მოწვეული სპეციალისტების ჯგუფის მიერ კონკრეტული ტერიტორიის შერჩევის პროცესი უნდა დაიწყოს. და ჩოჩი აღნიშნავს, რომ თბოსადგური შესაძლოა ტყიბულს გარეთაც აშენდეს. ახალი ინვესტორი ტექნიკასა და ტყიბულის შახტის ტექნიკური გამართვისათვის 10 მილიონამდე ლარის ინვესტიციას ჩადებს. ესეც კომპანიის Steel International Trade Company-ის წარმომადგენელმა გვითხრა. საქმნახშირში ახალი ინვესტორის შესulis შესახებ ინფორმაცია მას გავრცელების შემდეგ კომპანია უკვე თავის მხრივ იღებს ვალდებულებას, რომ მეშახტეების სახელფასო დავალიანება გადაიხადოს იყო მიმდინარე კვირაში, რაც 1,200,000 ლარს შეადგენს.
კომპანია გომის დაგეგმარების ხელმძღვანელი ზაზა თაბაგარი კი BMG-სთან ამბობს, რომ აქციზის ზრდამ სპირტიან საცმელებზე ადგილობრივი არყის წარმოებას დიდი პრობლემები შეექმნა. გამოჩნდა ბაზარზე უაქციზო საქონელი, რომელიც მათ დიდ კონკურენციას უწევს. ჯამში არ მგონია, რომ ამით სახელმწიფოს რამე მოეგო, ასე აფასებს სპირტიანი სასმელების წარმოებელი აქციზის ზრდის ეკონომიკურ ეფექტს. მისივე თქმით, პროდუქტი, რომელიც არ კონტროლდება, დარტყმას აყენებს ბიზნესაც, მომხმარებელსაც და ბიუჯეტსაც. აქციზი ეტაპურად გაიზარდა რამდენჯერმე. ჩვენი წილი ბაზარზე გომის კომპანიის საკმაოდ დიდი იყო, თითქმის 40%-მდე. ეხლა ეს რამდენჯერმე დაცემულია. როდესაც ზრდიდნენ აქციზებს, ვერ დაგვარწმუნეს იმაში, რომ ეს იყოს სწორი. თქვათ რაღაცას რომ ამბობ, იქ უნდა დაამტკიცო კიდეც. და დაამტკიცო ჯერ პირველ რიგში შენ ვინც ყველაზე კომპეტენტურია ამ საქმეში შემწარმოებელს, ეს იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც აი ფაქტის ახეზეა. ვიყავით სხვა პოზიციებზე, ჩამოვედით სხვა პოზიციებზე. ალბათ სხვა მწარმოებლებიც ესე არიან, მარმიდა მათზე ვისაუბრო, მაგრამ ვიცი რომ უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. ზოგი დაიხურა. ჩვენს მეტი კიდე თუ ფართხალებს ვინმე არ ვიცი. არც ისე დიდი ხნის წინ BMG-ს ერთ-ერთ კარგად ნაცნობდა პოპულარულ მედია პლატფორმაზე BMG ლანჩის დროს, როცა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მას სპინძლობდით, თურქეთის ელჩმა ასეთი რაღაც თქვა. მაგალითად, ჩემთვის ეკონომიკაზე თუ საუბრობთ, ბევრი რამ ლილოს ბაზრობიდან იწყება და სხვათა შორის აღნიშნული ბაზრობა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ქვეყნისთვის, გარდა იმისა, რომ ჩემი საყვარელი ბაზრობაა, ეკონომიკური ზრდა სწორედ იქედან იწყება. ფატმა სერენ იაზგინის ეს კომენტარი ძალიან მნიშვნელოვანი და სიმპტომატური ბევრი მიზეზით არის, თუმცა ის, რომ ლილოს ბაზრის ხსენებაზე ვინმეს გაუცხოვება დაემართოს, უბრალოდ შეუძლებელია და სწორედ ამ კონტექსტით გამახსენდა მისი ეს ნათქვამი. ლილოს ბაზართან ურთიერთობის ყოველს თავისი ისტორია აქვს და ფაქტია, რომ ამ ადგილმა შავი და ბნელი 90-იანების პერიოდის შემდეგ ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა. ბევრი რამ შეიცვალა და მაინც უცვლელია დამოკიდებულება, რომ იქ ყველაფრის ყიდვა შესაძლებელია თან შეღავათიან ფასად. ამას დაუმატოთ ისიც, რომ რამდენიმე თვეა უკვე სასურველი შენაძენისათვის ადგილზე მისვლა სულაც აღარ არის საჭირო. აი ამას კი უკვე ონლაინ პლატფორმა Lilo Shop-ი უზრუნველყოფს. როგორ ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. Lilo Shop-ი საქართველოს ყველაზე დიდ ინტერნეტ მაღაზიას წარმოადგენს, სადაც პროდუქციის უამრავი კატეგორიაა წარმოდგენილი და Lilo-ს პრინციპით სახლიდან გაუსვლელად ონლაინ მაღაზიიდან შესაძლებელია როგორც საცალო, ისე კორპორატიული შესყიდვის განხორციელება. მოკლედ დეტალებზე ვისაუბრებთ ნათია ვაჭარაძესთან, ონლაინ მაღაზია Lilo Shop-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა სტუდიაში. ნათია, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Lilo-ს ხსენებაზე მართლა შეუძლებელი არის, რომ ვინმეს გაუცხობა დაემართოს და იკითხოს, რომ რა ადგილია, რა ხდება Lilo-ში და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ რამდენიმე თვეა მომხმარებელს შესთავაზეთ ესე კარგად ნაცნობი Lilo-ს სრულიად ახლებური პოზიციონირება. რადგან გახდა საჭირო, რამდენად იყო მომხმარებელსაგან მოთხოვნა და რას გვთავაზობთ ზოგადად ონლაინ პლატფორმით Lilo Shop-ით? გამარჯობა, მადლობა ჩვენი კომპანიის ესე საინტერესო წარდგენისთვის. რეალურად მომხმარებლის მხრიდან დიდი ხანია იყო ამაზე ინიციატივა და მოთხოვნა, რომ საშუალება ქონოდათ სახლიდან გაუსვლელად პროდუქციის შეძენა და ჩვენი კომპანიის მხრიდან ეს ინიციატივა არ არის ბიზნესის არსებული მოდელის მეორეთი ჩანაცვლების მცდელობა. პირიქით, ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ იმ ფაქტს, რომ მომხმარებელთა დიდი ნაწილისთვის კვლავ აქტუალურია ტრადიციული სახით შოპინგი. ზოგიერთ მომხმარებელს მაინც ურჩევნია მოვიდეს ადგილზე, დეტალურად ნახოს ნივთი და მხოლოდ ამის შემდეგ განახორციელოს შესყიდვა, თუმცა მომხმარებელთა იმ ზარდი ნაწილისთვის, რომელიც დროის დაკავებულობის და სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ ახერხებს ადგილზე მოსვლას, მათ ვთავაზობთ სწორედ ამ ონლაინ გამოწერის სერვისს და ალტერნატივას. ეს არის ჩვენი ბიზნესის განვითარების ერთ-ერთი მიმართულება და დამატებითი სერვისი. მაგრამ როცა გვაქვს ხოლმე შეხება ონლაინ გამოწერის სერვისთან, ყველა მის რომ დამატებითი ხარჯი აქვს ადგილზე მოტანას. სამაგიეროდ როგორც თქვი, ანუ Lilo-სთან ასოციაცია ყოველთვის ხელმისაწვდომ და ყველა სახის პროდუქტს უკავშირდება. რამდენად არის ყველაფერი ხელმისაწვდომი ონლაინ და რა დამატებითი ხარჯი შეიძლება მომიწიოს გავიღო იმისათვის, რომ ერთის მხრივ კომფორტი შევიქმნა, ადგილზე მოვიტანო ყველა სასურველი პროდუქტი, მაგრამ მეორეს მხრივ რაღაცა დამატებითი, ვთქვათ, თანხა გადავიხადო ამა თუ იმ პროდუქტის ღირებულებაში. კი ბატონო, დავიწყოთ ხარჯებიდან. რეალურად ტრანსპორტი მიწოდების სერვისი თბილისის მასშტაბით საშუალოდ 5 ლარში ადგენს, ხოლო რეგიონში 7 ლარს. 50 ლარს ზემოთ შეკვეთის შემთხვევაში მიწოდება გახლავთ უფასოდ და თუ ჩვენ გავითვალისწინებთ Lilo-ში მოსვლის ალტერნატიულ ხარჯებს ფინანსებისა და დროის კუთხით, ხშირ შემთხვევაში ონლაინ გამოწერა შეიძლება
უფრო ბიუჯეტურიც კი აღმოჩნდეს მომხმარებლისთვის, ვიდრე ტრადიციული შოპინგი. რაც შეეხება პროდუქციის მრავალფეროვნებას, საიტზე წარმოდგენილია თითქმის ყველა კატეგორია, რაც ლილოში, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ რეალურად ყველა პროდუქტი, რაც არის ლილოში, რაც იყიდება ლილოში, ეს ყველაფერი საიტზე არ არის, მაგრამ პროდუქცია შერჩეულია აქტუალურობიდან და მოთხოვნილებიდან გამომდინარე, არის ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტები და გაყიდვადი პროდუქტები საიტზე, სხვადასხვა საფასო კატეგორიაში არის ნაკლებფასიანი, საშუალოფასიანი და მაღალფასიანი პროდუქტები. რამდენად მიიღო მომხმარებელმა ეს შეთავაზება ამ პერიოდმა რა გაჩვენათ? რამდენად აქტიურია მომხმარებელი ამ ფორმით პროდუქტის შეძენაში და ყველაზე მეტად რა აწყობთ რომ გამოიწეროთ? რეალურად ჩვენი სერვისი აქტუალური პირველ რიგში თავიდანვე საიტის გახსნის დღიდან აღმოჩნდა კორპორატიული მომხმარებლებისთვის, იურიდიული პირებისთვის, ბევრი მიზეზია, რის გამოც მათთვის საინტერესო ონლაინ გამოწერა, რაც შეეხება საცალო მომხმარებელს, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მომხმარებელი, თუმცა რეალურად უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში ქართველი მომხმარებლების უმრავლესობას მაინც არ აქვს ონლაინ გამოწერის უნარჩვევები, აქვს გარკვეული შიშები და უნდობლობა ონლაინ გამოწერასთან დაკავშირებით და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ სფეროს განვითარებასთან ერთად რეალურად მომხმარებელთა უმრავლესობა დაიწყებს ონლაინ სერვისების სარგებლობას და იმ უპირატესობის დაფიქსირებას, რასაც ზოგადად e-commerce აძლევს მომხმარებელს. მოდი ეს შიშები დავამსხვროთ, ვიდრე კორპორატიულ გამოწერებზე გადავიდეთ, როგორც ვიცი, განსხვავებული შეთავაზებებიც მოქმედებს. გარდა იმისა, რომ თქვა, საზღვარგარეთიდან გამოწერის პროდუქციის შემთხვევაში მე დრო იწერება, როცა გაქვს უკან დაბრუნების შესაძლებლობა, ან თანხის, თქვა, ანგარიშზე დაბრუნების შესაძლებლობა, აქ თავისთავად უფრო მოქნილი უნდა იყოს ეს პროცესი, მაგრამ მაინც თუ გამოვიწერე ესა თუ ის პროდუქტი, რომელიც არ აღმოჩნდა, რაც შეუკვეთე ის რაც ჩამოვიდა პრინციპით, ანუ სხვა წარმოდგენა მქონდა და სხვა პროდუქტი შემხვდა. რა ხდება, როგორი კომუნიკაცია დგება და როგორი არის თქვენი სტანდარტი ამ შემთხვევაში? კი ბატონო, დავიწყოთ იქიდან, რომ საიტზე წარმოდგენილი პროდუქციის უმრავლესობა არის ჩვენს მიერ სტუდიაში გადაღებული. ეს იმას ნიშნავს, რომ პროდუქცია ფაქტიურად არის, რაც არის წარმოდგენილი სურათზე, ის არის რეალობად. მომხმარებელს ხშირად აწუხებს ეს შეკითხვა, რომ მიიღებს თუ არა ზუსტად ის პროდუქტს, რაც საიტზეა, ქონდა მაგათთან ნაძვის ხეების შემთხვევაში საახალწლოდ ხშირად გვეკითხებოდნენ და შემდეგ, როდესაც იღებდნენ პროდუქტს ადგილზე, გვწერდნენ, რომ იმაზე უკეთესი აღმოჩნდა, ვიდრე ფოტოზე. ასევე პროდუქცია ჩვენთან ვურთავთ დეტალურ დახასიათებას და მახასიათებლებს და ამ გზით ვცდილობთ, რომ მომხმარებელს გავუქვარწყლოთ ის შიში, რაც თან ახლავს ონლაინ გამოწერას, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ამ ყველაფრის მიუხედავად ნივთს აღმოაჩნდა ქარხნული წუნი ან დაზიანდა ტრანსპორტირების დროს, ჩვენ გვაქვს დაბრუნების მოქნილი პოლიტიკა. 2 სამუშაო დღის განმავლობაში მომხმარებელს შეუძლია დააბრუნოს ნივთი ან გამოცვალოს ეს ნივთი და ამის ხარჯებს ჩვენ ვუზრუნველყოფ და ფაქტიურად ონლაინ გამოწერის დროს მომხმარებელი უფრო მეტად არის დაცული, ვინაიდან ხშირად დილოში მოსვლის დროს თუ მომხმარებელს პროდუქტი სახლში მისვლისას აღმოჩნდება, რომ აი ეს არ არის ისეთი, როგორსაც მოელო და შეიძლება დაბრუნება უფრო დაეზაროს ადგილზე. ონლაინის შემთხვევაში გარანტირებულად იღებს ის ნივთს და იცვლის. როგორ ხდება ანგარიშის სწორება? ეს არის საბარათი სისტემაზე მორგებული თუ დაშვებული გაქვთ მათ შორის ეგრეთ წოდებული ქეშით გადახდა, როდესაც კურიერი ადგილზე მოიტანს პროდუქტს და რამდენად არის ნებისმიერი ტიპის ბარათისათვის ის ხელმისაწვდომი? თავდაპირველად, როდესაც საიტი გაიშვა, ასე ვთქვათ, ჩვენ გვქონდა მხოლოდ ონლაინ გადახდა, საკრედიტო ბარათით ანგარიშის სწორება და საბანკო გადარიცხვა, თუმცა მოთხოვნა გვიშვენა, რომ ძალიან აქტუალურია ნაღდი ანგარიშის სწორებით გადახდა მომხმარებელთან, ასე რომ ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს გადახდის თითქმის ყველა მეთოდი, მომხმარებელს შეუძლია გადაიხადოს როგორც ადგილზე კურიერთან, ასევე გადმორიცხოს ან გადაიხადოს ნებისმიერი ტიპის საკრედიტო ბარათით. შესაძლებელია თუ არა, მაგალითად, აი თუ 2 სამუშაო დღის დაცდა არ მინდა და ძალიან დროულად ჭირდება შეცვალა, რომ ადგილზე მისვლით, თქვა, თვითონ დამკვეთმა მოახდინოს შეცვლა ამ ნივთის. კი, ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული საწყობიდან გატანა და იშვიათ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი გთხოვს ამას, ჩვენ ვაძლევთ მას ამის შესაძლებლობას, რომ გაიტანოს ნივთი ადგილზე. და მაინც აი რატო უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა მისმის ძალიან ბევრი უპირატესობა ხა ლილოში წასვლას, მე მithumetes რეაბილიტაციო სამუშაოებს არის გზაზე და ასე მთელი დღის დაკარგვა შეიძლება გაგიხდეს საჭირო იმისათვის, რომ თქვა მიხვიდე დანიშნების ადგილამდე. რატომ უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა, რომ ლილოდან გამოიწეროს ნივთები და არა მაგალითად Amazon-დან ან რომელიმე საერთაშორისო პლატფორმიდან. მithumetes საქართველოშიც ბევრი ონლაინ პლატფორმა გაიხსნა, ხო, რომელსაც განსხვავებული შეთავაზებები აქვს. რა არის თქვენი აზრი, თქვენი უპირატესობა? საქართველოში არსებული ონლაინ მაღაზიების უმრავლესობა მაინც ერთ კონკრეტულ ნიშა სეგმენტზე არის ორიენტირებული. ბოლო პერიოდში შეინიშნება გამსხვილების ტენდენცია, თუმცა ამის მიუხედავად, ისეთი მრავალფეროვანი პროდუქციის ჩამონათვალით, როგორც არის სავაჭრო ცენტრი, თვითონ დილომოლი და მისი ონლაინ მაღაზია ფაქტიურად არ არის. ანუ გარდა იმისა, რომ გვაქვს პროდუქციის მრავალფეროვანი არჩევანი, ასევე არის ყველასათვის ხელმისაწვდომი ფასები, ანუ ის, რითაც გამოირჩევა ზოგადად დილომოლი, იგივე არის ჩვენს ონლაინ მაღაზიაშიც. ანუ მრავალფეროვანი ფასები, მრავალფეროვანი არჩევანი და დაბალი ფასები ბაზარზე არის ჩვენი ძირითადი კონკურენტული უპირატესობა. და განსაკუთრებული არის შეთავაზება კორპორატიული შეკვეთა
გაკვეთებისთვის. აი, ამაზე მინდა რომ მოვიყოთ ცოტა უფრო მეტი. რა თქვენ თქვით რომ ისეც კორპორატიული გაკვეთები უფრო მეტია და უფრო პოპულარული არის. რატომ რა არის ამაში გამორჩეული და თქვენ რა მოქნილობას თავაზობთ? საიტის გახსნის დღიდანვე ლილო შოპმა, როგორც ლილოს ონლაინ მაღაზიის სახელმა, პირველ თავიდანვე მიიზიდა კორპორატიული მომხმარებელი, როგორც უკვე აღვნიშნეთ. ჩვენ გვაქვს კორპორატიული გაყოფილება, რომელიც უშუალოდ ზრუნავს ამ მიმართულებაზე. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა კომპანიის შესყიდვების სამსახურ შესყიდვების მენეჯერებს თუ სურთ კომპანიისთვის საჭირო ნივთების შეძენა, მას არ უწევს არც სხვადასხვა კომპანიის ძიება და არც ლილოში მოსვლა. პირდაპირ შეუძლიათ დაგვიკავშირდეს, მოგვაწოდოს ჩამონათვალი, რა პროდუქცია ჭირდება და ჩვენ ვახორციელებთ ამ პროდუქციის მიწოდებას. აქ ხაზი მინდა გავუსვა იმ ფაქტს, რომ ეს პროდუქტი შეიძლება საიტზე გასაყიდად არ იყოს წარმოდგენილი, ვინაიდან ძალიან განსხვავებული პროფილის კომპანიები გუკავშირდებიან და წინასწარ ძნელია იმის განსაზღვრა თუ რა იქნება მათთვის აქტუალური, მაგრამ ჩვენ ვახორციელებთ ნებისმიერი პროდუქტის მოძიებას, რაც ლილოში იყიდება. ლილოში არის 6000-ზე მეტი მაღაზია და ეს გულისხმობს რეალურად პროდუქციის ძალიან დიდ არჩევანს, ასევე შეუძლია გამოიწეროს ნიმუში და სანამ საბოლოო შესყიდვას განახორციელებდეს, ნახოს ეს არის ზუსტად ის პროდუქტი თუ არა, რომელიც მას სურს და შემდეგ განახორციელოს შეკვეთა. ანუ რეალურად გარდა ონლაინ თქვათ წარმოდგენილი პროდუქციისა შეუძლია რომ უბრალოდ ინდივიდუალური მოთხოვნის საფუძველზე მუშავდება თითოეული შეკვეთა. რას აპირებთ სამომავლოდ? რაზე არის მოთხოვნა? რას ფიქრობთ? ანუ რა შეიძლება მომხმარებელისთვის გახდეს საჭირო და თქვენ რას უმიზნებთ? იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ ხალ ლილოს დაკავშირება შემდეგ ონლაინ პლატფორმასთან შეიძლება ბევრისთვის უცხოს აღმოჩნდეს, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენ მიწევთ წინ. რა გეგმები გაქვთ? რეალურად ეს პროცესი იყო გარდაუვალი. ამ ეტაპზე კომპანიის მიმდინარე და სამომავლო გეგმების დაკავშირებულია შოპინგის იმ ინოვაციური სერვისების უფრო სრულყოფასთან და განვითარებასთან, რასაც ჩვენ ტრადიციული შოპინგის ალტერნატივად ვთავაზობთ მომხმარებელს. პარალელურ რეჟიმში ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ მოხდეს საიტის პლატფორმის მულტივენდორულად გარდაქმნა. ეს გულისხმობს იმას, რომ მეწარმეები, რომლებიც ჟილომოლის ტერიტორიაზე ეწევიან სამეწარმეო საქმიანობას, ჰქონდეთ საშუალება თავისი სავაჭრო სივრცე ჰქონდეთ ჩვენს ონლაინ მაღაზიაში, ფაქტიურად ჰქონდეთ თავისი მაღაზია ჩვენ საიტზე. ანუ ინდივიდუალურად იყვნენ რეალურად თქვენი პლატფორმის დახმარებით მომხმარებელთან კომუნიკაციაში. როდისთვის აპირებთ რომ ეს იდეა იყოს უკვე რეალური? დაწყებულია ეს პროცესი და ანუ იმედი გვაქვს რომ ნელ-ნელა უფრო და უფრო მეტი მეწარმე დაინტერესდება ამ სერვისის გააქტიურებასთან ერთად. საჭიროება დამატებითი ხარჯების გაწევა ამისათვის თუ ეს იქნება არსებული პლატფორმის ფარგლებში, თუმცა დამატებით ადამიანურ რესურსსა და დროს, რა თქმა უნდა, ეს მოითხოვს. წარმატებას გისურვებ და დაწესებულად ძალიან ბევრისთვის იქნება საინტერესო, როგორც გამომწერისათვის, ასევე იმ ადამიანებისათვის, ვინც დასაქმებულები არიან ამ პლატფორმაზე და ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს შესთავაზებთ თქვენს. მადლობა მისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებას გისურვებ კიდევ ერთხელ. ნათია ვაჭარაძეს ონლაინ მაღაზია ლილო შოპის მარკეტინგის სამსახურის უფროს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ლილო ნამდვილად ის ადგილი არის, რომელიც ძალიან ბევრ საინტერესოს გთავაზობთ, მით უმეტეს ყველასთვის რაღაცა ემოციური კავშირი არსებობს ბევრი წლიდან გამომდინარე და ეხლა ეს ყველაფერი შეგიძლიათ რომ ონლაინ ნახოთ სახლიდან გაუსვლათ და იგივე ფასებით, ძალიან შეღავათიანი ფასებით, ძალიან ბევრ პროდუქტზე გქონდეთ ცნობა. აი ასე სიახლეები არის ყველა მიმართულებით. ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს თქვენთვის მომზადებული, თუმცა ეს რეკლამის შემდეგ იქამდე კი გრძელვადიან ამის პროგნოზს გადავხედოთ.
თბილისში კონკრეტულად კი ვაკის რაიონში გურმე მაღაზია გაიხსნა გურმანებისთვის და სახელით შესაბამისად შეურჩიეს. ეს არ არის ჩვეულებრივი მაღაზია, სადაც შესაძლებელი არის პროდუქტების შეძენა, რომლებიც საქართველოში წლები უკვე დახლებზე გვხვდება. გასტრონომში მხოლოდ და მხოლოდ რჩეული და ექსკლუზიური პროდუქცია იქნება წარმოდგენილი. იმპორტი კი სხვადასხვა წამყვანი ქვეყნებიდან მოხდება, სადაც მცირე რაოდენობით მზადდება ნაწარმი. ის კი უკვე ჩვენს ქვეყანაშიც ხდება. მოდი მაღაზიის გახსნის შესახებ ნახოთ სიუჟეტი, შემდეგ კი უკვე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. გასტრონომი გაიხსნა და ის მზად არის დაელოდოს ყველა მსურველს, ვისაც მაღალი ხარისხის პროდუქციის შეძენა სურს. გასტრონომი ეს არის პირველი გურმე მაღაზია თბილისში, სადაც ნარჩევი და მხოლოდ ექსკლუზიურად წარმოებული პროდუქცია არის ხელმისაწვდომი. ხორცს პროდუქტების მოყვარულებისათვის, მათთვის, ვისაც საუკეთესო დელიკატესები უყვართ, ან უბრალოდ მაღალი ხარისხის საკვების შეძენა აქამდე წარმოუდგენელი იყო, გასტრონომში ეს უკვე შესაძლებელია, რადგან აქ ევროპის წამყვანი ქვეყნებიდან იმპორტირებული ხორცს პროდუქტები არის რძის ნაწარმი, ტკბილეული დელიკატესები. ის ფართო ასორტიმენტი, რომელიც საქართველოსთვის ამ დრომდე რთულად მოსაძიებელი იყო. გასტრონომი აერთიანებს სოფლიოს საუკეთესო წერტილებიდან იმპორტულ პროდუქტს, რომელიც გახლავთ ზეხვის ნაირსახეობა, ყველის, თევზის და სხვადასხვა დელიკატესების. ამ ეტაპზე კომპანია გასტრონომი აერთიანებს 700 დასახელების სხვადასხვა პროდუქტს. აქ კომერციული ბრენდები არ გვაქვს წარმოდგენილი გვაქვს მხოლოდ ექსკლუზიური, ძალიან მცირე საწარმოები, რომლებიც ესპანეთში, იტალიაში აწარმოებენ მცირე რაოდენობით ყველს, თევზს, დელიკატესებს, ფუაგრას, შავხიზილავას და ასე შემდეგ. ჩვენ დიდი ხანია ბაზარზე მოღვაწეობთ. შემოგვაქვს უმაღლესი ხარისხის საკვები პროდუქტები და ვამარაგებდით მხოლოდ სასტუმროებს და რესტორნებს. ხოლო ეხლა მოთხოვნიდან გამომდინარე გაჩნდა საჭიროება, რომ უკვე რიტეილ მომხმარებლებსაც შევთავაზოთ უმაღლესი ხარისხის პროდუქტებიც. იმის მიუხედავად, რომ ეს არ არის ფართო მოხმარების საქონელი, ძალიან სასიამოვნოა, რომ ქალაქს შეემატა ესეთი ექსკლუზიური ადგილი, სადაც ექსკლუზიურ ფასებში ფართო ასორტიმენტის დელიკატესების შეძენა შესაძლებელია. ქალაქში გასტრონომი იქნება ერთადერთი მაღაზია, სადაც ექსკლუზიურად წარმოებულ საკვებ პროდუქტებს შეხვდებით. დამფუძნებლები გაფართოებას არ გეგმავენ. ის არ იქნება ქსელური, ამიტომ ის უნიკალური პროდუქცია, რომელსაც სხვა და ნებისმიერ მაღაზიებში ვერ შეხვდებით, მხოლოდ გასტრონომში იქნება ხელმისაწვდომი. სანდო, ნარჩევი და წამყვანი ქვეყნების მიერ წარმოებული და შემდეგ ჩვენს ქვეყანაში იმპორტირებული პროდუქცია, რომელსაც ქალაქში მხოლოდ ერთადერთ მაღაზიაში, გასტრონომის დახლებზე შეხვდებით. საქმიანი სტუდიაში პრემიუმ ფუდის დირექტორი და დამფუძნებელი შემოგვიერთდა და მასპინძლობას ჩვენი ერთგული პარტნიორი და თანაწამყვანი ივაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე გაუწევს ჩვენთან ერთად დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა. რა ხდებოდა? ესე იგი მოგვეცა ისევ საშუალო დადებითად დავიწყოთ ეთერის გახსნას. ილოცავ პირველად ვარ და რა თქმა უნდა დადებითი ტალღით დავიწყოთ, მაგრამ ბოლოს შემოვიტოვებ მაინც რაღაც ექსკლუზიური ინფორმაციას, რომ რა, მაინც ინფორმირებული იყოს ხალხი. ვიდრე რესპონდენტად გადაიქცევებ, მოდი შენ სტუმართან ერთად იმ სიახლის შესახებ მოგვიყავით უფრო მეტი, თან დაკავშირებით ნინი მოგბზადა სიუჟეტი. პირველ რიგში გიორგის მინდა მიულოცო ეს წარმატება და ნამდვილად ძალიან სერიოზული თემა არის ჩვენი დედაქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, რომ პრემიუმ ხაზის მაღაზია გაიხსნა, სადაც შეუძლიათ უმაღლესი ხარისხის დელიკატესები შეიძინონ მომხმარებლებმა. თუ როგორ რანაირად და რაზეა საუბარი, ამას ხა უფრო კონკრეტულად გიორგი მოგვიყვება, სიუჟეტში კი იყო, მაგრამ ხა უფრო ფართოდ რო ვისაუბროთ, ანუ რას ემსახურებოდა თვითონ ამ მაღაზიის გახსნა და სახელით ხო არ დავიწყო, ძალიან საინტერესო სახელი არის ისეთი. ძველიდან ამოწეული, რომელიც რაღაც გარკვეულწილად უფრო ახალისებს მოსახლეობას, გასტრონომი. ესეთი კარგად ჟღერს ძალიან და საიდან წამოვიდა ეს იდეა? ანუ დაუბრუნეთ ძველი სახელი, ანუ ძველად იყო ხოლმე, რომ გემრიელი დელიკატესები იყიდებოდა ესეთ გასტრონომიული ტიპის მაღაზიაში. ანუ ბევრი მითქმა-მოთქმა იყო სამეგობროში, რომ იყო რუსული სახელი და არ დამერქმია, მაგრამ ანუ ზოგადად გასტრონომი ფრანგული სიტყვაა და ასეთი დელიკატესებს ნიშნავს. შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ორი ძველი მოგონების და რეალური სახელის სინთეზი გაგვეკეთებინა და მაინც დავარქვით სახელად გასტრონომი. დღეს როგორც ინტერვიუში აღნიშნე 700 დასახელების პროდუქტს ვაერთიანებთ. დაახლოებით იგივე რაოდენობის პროდუქტი გზაშია, მოდის და ოქტომბრის ბოლოს სრულად იქნება წარმოდგენილი. რაც შეეხება ასორტიმენტს, 3 წელი ვამუშავებთ დაახლოებით ამ პროექტს. მოგეხსენებათ ჩვენი კომპანია ლიდერი სადისტრიბუციო კომპანია ჰორეკას მიმართულებით, ვამარაგებთ წამყვან სასტუმროებს, რესტორნებს, კაფეებს, ბარებს და ასე შემდეგ.
უბრალოდ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი და ზოგადად თბილისის მოსახლეობაში მესმოდა ხშირად ჩივილი რომ ვერ შეულობდნენ კარგ დელიკატესებს, კარგი ხარისხის, სტაბილურად რაც თავარია და ასე შემდეგ. შესაბამისად 3 წლის განმავლობაში ნელ-ნელა ვამუშავებდით ამ პროექტს დავდიოდით სოფელ-სოფელ სხვადასხვა მცირე მწარმოებლებთან იტალიაში, ესპანეთში, გერმანიაში, შვეიცარიაში თუ ასე შემდეგ და სულ ისეთი მეწარმოები მოვაგროვეთ, ვინც არ არიან მასიურ წარმოებაზე, არ ხმარობენ პესტიციდებს, რაღაც გემოოს დანამატებს და ასე შემდეგ და აქვს პროდუქტს ნაკლები ვადა და არ აქვს ხელოვნურად გაზრდილი, შესაბამისად რთული შრომის შედეგად მოვაგროვეთ ეს ყველა პროდუქტი. ჩამოვიტანეთ და უკვე ხელმისაწვდომი არის ჭავჭავაძის 59 ნომერში. ესე იგი, მხოლოდ თქვენს მიერ იმპორტირებული პროდუქცია იქნება წარმოდგენილი თქვენს მაღაზიაში და არა თქვა სხვა კომპანიების მიერ იმპორტირებული, რომელიც პარალელურად შეიძლება გაიყიდოს დახლზე, რამდენადაც ეხლა. ეს არის მხოლოდ ჩვენი ექსკლუზიურად, მხოლოდ თქვენი. საერთოდ არავისგან არ ვიღებთ. მხოლოდ ადგილზე გვაქვს 2 კომპანიის პროდუქტი შეძენილი, ეს არის ქართული ღვინო. ზოგადად ჩვენ გავხსენით ეს მაღაზია, იმიტომ რომ ძალიან დაბალ დონეზეა დღეს ქართული წარმოება ხარისხის კუთხით. შესაბამისად, ყველა ის პროდუქტი, რაც წარმოების მაღალ დონეზეა, მაგალითად ღვინო, სადაც ძალიან დიდი წარმატებები გვაქვს, აუცილებლად შევუწყობთ ხელს ჩვენ დახლებზე, რომ განვითარდეთ. ანალოგიურად ჩვენი კომპანიის მიზანი არის, რომ ნელ-ნელა ჩავანაცვლოთ იმპორტირებული ქართული. ანუ თუ გამოჩნდება რომელიმე ქართველი მეწარმე, რომელიც მაგარ ყველს დადებს, ჩვენ მზად ვართ, რომ მივცეთ შანსი, რომ იყოს წარმოდგენილი ჩვენ დახლზე. მნიშვნელოვანი საკითხია ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდოდა რომ კითხვა დამესვა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ყველის მიმართულებით მაინც ასე თუ ისე გარკვეულწილად წინსვლები არის და შედარებით უფრო მაღალ დონეზე ვდგავართ ვიდრე თქვა სხვა პროდუქციაში და ანუ ესე იგი დაგეგმილია მომავალში თუ შესაბამისი ხარისხის პროდუქციის წარმოება მოხდება, რომ მოხდეს თქვენთან მოლაპარაკება და აღმოჩნდეს თქვენთან დახლებზე უკვე ქართული პრემიუმ ხარისხის პროდუქცია. ეს სამომავლო რა არის ეს კრიტერიუმები, რითიც შეაფასებთ ამა თუ იმ პროდუქტს, რომელიც მისცემს მწვანე ბარას თქვენს მაღაზიაში შემოსვლისა წარმოებელს? პირველ რიგში აუცილებლად დავათვალიერებთ და შევამოწმებთ მათ წარმოებას, რომ ყველა ნორმა, როგორც უსაფრთხოების ისე ხარისხის იყოს დაცული. და რამდენად შეესაბამება ევროპის სტანდარტებს. ეს იქნება პირველი განსაზღვრელი ფაქტორი. მეორე ფაქტორი იქნება დაკვირვება თუ რამდენად სტაბილური იქნება კომპანია, იმიტომ რომ ბევრი კომპანია ძალიან კარგად იწყებს ოპერირებას და შემდეგ აქვს მუდმივად ხარისხის ან სტაბილურობის პრობლემა. თუ ეს 2 ფაქტორი იქნება გათვალისწინებული, ანუ გემოვნური თვისებები, ხარისხი და სტაბილურობა, ჩვენ აუცილებლად მივცემთ მწვანე ბარათს, რომ აქვე ერთ-ერთი ფაქტორი ქართულ მწარმოებლებს აგრეთვე რაც უშლის ხოლმე ხელს ეს არის წყვეტა. წყვეტა საკმაოდ რთულია, ამიტომ როდესაც იგივე რიტეილ სექტორს დახლზე ადგილია გამოყოფილი, რომელიც მისთვის შემოსავლიანი არის, როდესაც არის წყვეტა პროდუქციის მისთვის ეს პრობლემა, ამიტომ ეს პრობლემაც უნდა აღმოიფხვრას და ამაზე ქართულმა მწარმოებლებმა უნდა იფიქრონ. გიორგის, რა თქმა უნდა, გარდა მაღაზიისა, აქ დისტრიბუცია საკმაოდ მაღალ დონეზე განვითარებული და როგორც მან აღნიშნა, ძირითადად ის 95% ალბათ ჰორეკა სეგმენტს ემსახურება პრემიუმ ხაზის სასტუმრო, ის თქვა ისეთი როგორიც არის რედისონი, ჟერატონი, ბილდმოდი და ასე შემდეგ, მაგრამ არის პორტფელში აგრეთვე ძალიან მცირე რაოდენობით რიტეილ სექტორიც. რომელ რიტეილ სექტორს ემსახურებ და თქვა რა პრობლემებია ის, რომ ფართოდ არ ხართ გაშლილი იგივე და წარმოდგენილი რიტეილში. ან დღეს ზოგად ჭრილში რო ვისაუბროთ, ანუ ყველა რიტეილერისგან რაც არის პრობლემა არის, რომ ფიზიკურად ვერ ახდენენ პროდუქტის კარგად წარმოდგენას, ანუ არ არის მაღალ დონეზე კონსულტანტები დატრენინგებული, რომ ეს პრემიუმ პროდუქტი გაყიდოს. ან ჩვენ ცოტა საშუალო და ზედა სეგმენტში ვართ ჩვენი ასორტიმენტიდან გამომდინარე. ანუ ის ცალკე ასორტიმენტია, რაც გასტრონომისტთვის ჩამოვიტანეთ, ის ძალიან პრემიუმია. მაგრამ ზოგადად რა ასორტიმენტითაც ჩვენი კომპანია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე, ის მაინც არის საშუალო და ცოტა ზედა სეგმენტი. ანუ პრობლემა რაც არის რიტეილერების არის, რომ ანუ ერთ
ფილტრში ატარებენ ყველას რა. არ შეიძლება ერთ და იგივე პირობით ელაპარაკო, პირობითად რაღაც ალკოჰოლურ სასმელს და კრევეტების შემომტანს. ანუ შეუძლებელია კრევეტს ყიდი 10 კილოს და ითხოვ შესვლის გადასახადს 20,000 ლარს. მარკეტინგულ кэшბექს 15%, მარკეტინგულ ფიქსირებულ ხარჯს 15,000 ლარს. ეს არის უბრალოდ შეუძლებელი, რომ იოპერირო ამ ბაზარზე და იყო წარმოდგენილი, იმიტომ რომ იყიდება ცოტა, ხშირად არის დაბრუნება, ვერუვლიან მერჩენდაიზერების შესაბამისად დახცე და ხშირად პროდუქტი არის დაზიანებული, ძალიან დიდი შესვლის გადასახადი, მარკეტინგი, кэшბექი და შენ როგორც კომპანია თუ აიყონ მერჩენდაიზერს კიდე ეს დამატებით ხარჯია კომპანიისთვის, ამიტომ პლუს რაც თავარია გადახდის არარეალური პირობა, მინიმუმ 45-60 დღეს ითხოვენ. ის სისტემური პრობლემა თუ ცალკეულ შემთხვევებში არის ასეთი პრობლემები თუ უბრალოდ არ გვაქვს დღეს ბაზარზე მოწესრიგებულად მსგავსი ურთიერთობის არანაირი თქვა პლატფორმა. ანუ სამწუხაროდ ვერ მოხდა კარგად გაერთიანება, რაშიც მე ვადანაშაულებ თითოეულ სადისტრიბუციო კომპანიას, ვერ მოხდა ერთგუნდად დადგომა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა გადაიჭრას. ვფიქრობ, რომ ერთიანობით ამ პრობლემის გადაჭრა შეიძლება. მე მაინც მივდივარ ერთიანობისკენ, იმიტომ რომ არანაირი ციფრები, არანაირი მარჟა, არანაირი სტატისტიკა არ გვაძლევს იმის საშუალებას დავთანხმდეთ იმ პირობებს, რასაც გვთავაზობენ დღეს არსებული რიტეილ კომპანიები. აი თუ არის ჩამოყალიბებული რაღაცა თქვა ჩემი მხრიდან უფრო სწორი იქნებოდა ამაზე პასუხის გაცემა, რომ ეს სისტემურია, რა თქმა უნდა. ზოგადად გიორგიმ რაც ისაუბრა ზუსტად ამაზე ემსახურება ჩვენი გაერთიანება დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის შექმნის არსი, სწორედ ამას ემსახურება, რომ იყოს თანაბარ პირობებში მოხდეს ბაზარზე ოპერირება როგორც რიტეილ სექტორის, აგრეთვე სადისტრიბუციო კომპანიებს განსხვავებულ პირობებში არ ვიცი რას გულისხმობ. ანუ თუ საუბარია იმაზე, რომ მიდგომა ყველასთან უნდა იყოს ინდივიდუალური. არ შეიძლება რომ თქვა რაზეც ისაუბრა გიორგიმ, რომ რაღაც X კომპანიას, Y კომპანიას, FI კომპანიას ყველას უთხრა 20,000 ლარი არის შემოსვლის გადასახადი და ანუ ეს რო ჩავშალოთ ფაქტელი ეთერი კი არ გვეყოფა, დღე არ გვეყოფა. ის მიხედვით ან თქვენ თუ გაქვთ ორივეს გეკითხებით ამ შემთხვევაში შენ როგორც მთლიან გაერთიანებას და ერთი კონკრეტული წევრის წარმომადგენლის პასუხი მაინტერესებს. გაქვთ თუ არა კოეფიციენტება დაყოფილი მაგალითად ამა თუ იმ სახეობის პროდუქტი, რომელიც აი რაღაცა ფორმულით გამოიცვლება და თქვა თქვენ შესთავაზებთ სხვადასხვა ქსელურ მარკეტებს, რომ მოდი ამ ფორმულით ვიხმარებთ ეგეთი არ არსებობს და შესვლის გადასახადი ზოგადად ეგეთი ცნება არც უნდა არსებობდეს. სამწუხაროდ ისევ და ისევ მივდივართ იმასთან, რომ სადისტრიბუციო კომპანიების ერთ პირზე არ ყოფნა დაუშვა ის, რომ როდესაც ერთ-ერთი მსხვილი საერთაშორისო მოთამაშე ჰიპერმარკეტი 10 წლის წინ შემოვიდა ბაზარზე და ნუ ყველა ვიყავით ბედნიერები, რა თქმა უნდა, ეს იყო ჩვენთვის ძალიან მაგარი. რაღაც არასწორი თამაშის პრინციპებს მივყევით და ძალიან დიდი შეცდომაც დავუშვით. მე ვფიქრობ ყველა სადისტრიბუციო კომპანიამ და ამიტომ დღეს არის ის რეალობა, რასაც ვიმკითხენ. ანუ მაგარი ძალიან ბევრი დეტალი, რომელთან დაკავშირებით დღეს უბრალოდ ვერც ფორმატში ვერ ჩავეტევით, თუმცა აქვე ხმამაღლა მინდა განვაცხადო, რომ ფასების ზრდა არა მხოლოდ ჩემთვის საყვარელ თემასთან არის დაკავშირებული, რასაც ეროვნული ვალუტა ქვია ყველაზე მყარი მსოფლიოში, არამედ იგივე რიტეილ სექტორის მხრიდან არარეალურ პირობებთან, რომელზეც აქ გიორგი საუბრობს და რა თქმა უნდა, ამ არარეალური პირობიდან გამომდინარე არის სწორედ ის გადაწყვეტილება მიღებული პრემიუმ ფუდის კომპანიისგან, რომ გახსნეს საკუთარი მაღაზია, სადაც წარმოადგენენ ამ პროდუქციას და რა თქმა უნდა, იქნება შესაბამისად დაბალფასში კონკურენტუნარიან ფასში იმ სხვა პროდუქტებთან შედარებით, რომლებიც ბაზარზე არიან წარმოდგენილი, რადგან არ არსებობს უბრალოდ არარეალურ ფასში უნდა მოხდეს დღევანდელ რეალობაში იმ პროდუქციის მიწოდება, რა პირობებსაც რიტეილ სექტორი ითხოვს და აგრეთვე ყველაზე მთავარი პრობლემა რაც არის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ვერავისთან ვერ გათვლი ურთიერთობას, იმიტომ რომ დღეს არის ერთ პირობას გთავაზობს, რაღაც გრძელვადიანი პერსპექტივიდან გამომდინარე შეიძლება ამას დათანხმდე და ხელი მოუწერო კონტრაქტს, რომ თქვა 2-3 წელიწადში შენთვის უკვე მომგებიანი იქნება, მაგრამ მომავალ წელს შეიძლება პირობა იმდენად შეგიცვალოს, რომ უკვე ეს იქნება ზარალი საკმაოდ სერიოზული კომპანიისთვის. მათ შორის იგივე ეროვნული ვალუტის კურსი იქნება ეს თუ სხვა პირობები იგივე თქვა შრომის კანონმდებლობა, რომელზეც ძალიან
ძალიან ბევრი ხარჯი გათვალისწინება, ანუ მათაც აქვთ რაღაცა გარემოებები, რის გამოც თქვა შესაძლოა ხარჯი ეზრდებოდეთ. ანუ სამწუხაროდ დღეს არ არიან წარმოდგენლები ამის, ხო, შეიძლება მათი არგუმენტები ბევრ ამ თემას უკავშირდება. ამიტომ მაინტერესებს თქვენ რა ფორმის თქვა კონტრაქტი შეიძლება შესთავაზოს, რა ფორმით შეიძლება გრძელვადიან ურთიერთობა შესთავაზოს, როცა იგივე მეორე მხარის წარმომადგენლებისათვის არგუმენტი შეიძლება იყოს, რომ თავადაც არიციან რა რეალობაში აღმოჩნდება რამდენიმე დღეში. აქ როდესაც რითელის წარმომადგენელი არის არ იქნება ჩემი მხრიდან სწორი ამას საუბარი, მით უმეტეს ხლა იმ პერიოდში, როდესაც კონკურენციის სააგენტო საკმაოდ აქტიურად არის ჩართული და იკვლევს ბაზარს და ყველა საინტერესოს ეხა პირდაპირ ეთერით ვიტყვი, რომ კონკურენციის სააგენტომ როდესაც რიტეილ სექტორს რიგ სუპერმარკეტების ქსელს და ჰიპერმარკეტებს მიმართა წერილობით, რომელი წერილიც თქვა იგივე პარლამენტიდან შევიდა, იგივე წერილობით მიმართვით, რომელთაც ჩვენ ვიმართეთ, რომ არის რიგი საკითხები, რომელიც ჩვენ გვაწუხებს და სთხოვეს მათ რომ კონტრაქტები, რომლებიც გაფორმებული აქვს სადისტრიბუციო კომპანიებთან, გადაეცათ, მათ უარი განაცხადეს ამაზე. უფლება რო არა? ხო, ნუ ხა უფლება აქვს თუ არა, ამას კონკურენციის სააგენტო გარკვეულ, მაგრამ მოდი ხა აი ლოგიკურად კითხულობ. თუ რამე დარღვევა არ არის, თუ სწორად მიდიხარ, თუ სწორი თამაში წესებით მიყვები, ხო, რატო არ უნდა გადაცე ის ხელშეკრულებები, ის კონტრაქტები, რომელიც გაფორმებული გაქვს, ხო, სადისტრიბუციო კომპანიებთან. ესე იგი არის რაღაც ლაფსუსები და რაღაცა დრო ჭირდებათ ამისთვის, რომ რაღაც არ ვიცი, რაღაცას მიმართავენ არ ვიცი. საკანონმდებლო დონეზე რაღაც მინიმალური ჩარეებით შეიძლება დარეგულირდეს სიტუაცია. რეგულაციაზე არის საუბარი. ნახეთ, ეს რეგულაციები ჩვენი მოგონილი არ არის. ეს რეგულაციები არსებობს ევროპის ყველა წამყვან ქვეყანაში, თქვათ, იგივე გერმანიაში არის, ირლანდიაში არის, ავსტრიაში არის, ჩეხეთში არის, ლიეტუვაში არის, საბერძნეთში არის, ანუ ბაზარმა მოითხოვა ამის რეგულაცია, იმიტომ რომ ათობით მილიონი ლარი არის გაჩერებული რიტეილ სექტორში, ანუ ჩვენი დებიტორული დავალიანება, ანუ არა მიმდინარე, ანუ დებიტორული დავალიანება, რომელიც ნებისმიერ დროს საფრთხის ქვეშ შეიძლება აღმოჩნდეს, იმიტომ რომ არაერთი მსხვილი მოთამაშე გვინახია, როგორ გავიდა ბაზრიდან და მილიონობით ლარი წაუღია. ამიტომ ანალოგიური რომ მოხდეს, ქვეყანაში მოხდება ეკონომიური კოლაფსი. ხმამაღლა გეუბნებთ, ერთ-ერთი ქსელიც კი ხვალ რო ბაზრიდან გავიდეს, ამას მოყვება ეკონომიური კოლაფსი, იმიტომ რომ ძირითადად დამოკიდებული ვართ მაინც საკვე პროდუქციაზე, ხო, პირველადი მოხმარების პროდუქციაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, და ამას დაყვება ათობით სადისტრიბუციო კომპანია, რამე პრობლემა რო იყოს და ასობით უმუშევარი ადგილი იქნება და მილიონობით, ათობით მილიონი ლარი დააკლდება ბიუჯეტს და აი ეს პრობლემა არის, სწორედ რაზეც ვსაუბრობ და ეს პრობლემა არის, რატომაც იგივე პრემიუმ ფუდი თავს იკავებს და არ არის ფართო წარმოჩენ რიტეილ სექტორში, იმიტომ რომ იგივე გადახდის პირობები იმდენად კაბალურია, რა თქმა უნდა, ხორეკა სეგმენტი ჭირდება და ყოველდღიურად ხდება. შეიძლება ვთქვათ, ერთ დღეში არ მოხდეს გადახდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიტანიდან მიტანამდე მაინც პროდუქციის თანხას გადაუხდნენ, იმიტომ რომ რეალურად მათ ეს ჭირდებათ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ თუ რაღაცა ბაზარზე არ დარეგულირდა, საკმაოდ რთულ ვითარებას ჩავარდება და არ არის გამორიცხული აქედანვე მინდა ხმამაღლა განვაცხადო, რომ ერთხელში აღმოჩნდეს როგორც რიტეილ სექტორი, აგრეთვე სადისტრიბუციო კომპანიებიც, როდესაც პრობლემები შეექმნება მცირე და საშუალო ზომის კომპანიებს. ამიტომ ეს შემდეგ უფრო მეტი თავსატეხი იქნება ქვეყნისთვის, ვიდრე დღევანდელ რეალობაში გარკვეული რეგულაციის შემოღება. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გარდა იმ ბედნიერებისა, რაც ლართან დაკავშირებით გვჭირს და ჯერ კიდე არ ვიცით რა გვჭირს, პარალელურ რეჟიმში ეს არასწორი თამაში უფრო მეტად აძვირებს პროდუქციას დაღზე. ყოველწლიურად, იმიტომ რომ ყოველწლიურად ახალ პირობებს თავაზობენ და უფრო კაბალურ ვითარებაში უწევს სადისტრიბუციო კომპანიებს ოპერირება. სამწუხაროდ, ნუ გადაუხვიეთ იმ თემიდან, რა თემაზეც ვიყავით მოსული, მაგრამ რა თქმა უნდა, გასტრონომი არის პირველი პრემიუმ ხაზის მარკეტი საქართველოში, მომავალში გაფართოვება რამდენადაც გავიგე არ იგეგმება. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. მინიმუმ ალბათ 5 წლის პერსპექტივაში ერთი ფილიალით ვიქნებით წარმოდგენილი, იმიტომ რომ ვფიქრობ ეს უნდა იყოს ერთი ექსკლუზიური ადგილი, სადაც გამუდმებით შევთავაზებთ სიახლეებს მომხმარებელს და უბრალოდ ვხედავ საჭიროებას მეორე ფილიალის გახსნის. ამ ეტაპზე ძალიან მცირე სეგმენტზეა გათვლილი შესაბამისად
მაინც ვფიქრობთ, რომ ერთი ფილიალი ანუ უკეთ ოპერირებისთვის, უკეთ პროცესების კონტროლისთვის და უკეთ მომხმარებლის რჩევების მოსმენისათვის ვფიქრობთ, რომ ერთი სპოტი თბილისში სრულიად საკმარისია. თუმცა, გამომდინარე, იქ პრემიუმ ხაზია და ფასები საკმაოდ მაღალია, როგორც ჩვენ ძვირფას მთავრობა გვირდება, ვიცით, რომ საახალწლოდ ლარი გამყარდება, არ ვიცი ახლა გამყარებას რაც ეძახიან. ჩემთვის ლარის გამყარება არის, თუ ჩამოვა 2 და 6-ზე, რაზეც ბიუჯეტი არის დათვლილი და ამ შემთხვევაში ვფიქრობ ალბათ, რომ მეორე მაღაზიის გახსნას მოგიწევს, იმიტომ რომ ხალხში ფული გაჩნდება და ეს იქნება ბედნიერება და ახალ წელს სხვანაირად მიულოცოთ, სხვანაირი ჰანგებით და სიმღერებით. აი, რეპერტუარს კარგი არის, რომ დაკორექტირდა, ხო 2019 წლის 2020 წლის ბიუჯეტი 2020 ამ კვირაში შევა და ამასაც არ გამოგაბარებთ. რა თქმა უნდა, საინტერესო რა კურსზე იქნება დათვლილი. ესე იგი მინიმუმ 20-30 პუნქტი ამ წლის ბიუჯეტი ვაიღეთ ორიენტირი, იმიტომ დაჯდა ზუსტად. არა, ხო, დაგვიქნიეს მაგაზე სპითი, რომ რა მოკლევადიანზე თვეთო, გზელვადიანზე უნდა გათვალოთო და გვეცოდინება 10 გავთვლით. ამ თემებზე აუცილებლად გავაგზავნებთ. არ გაგიკვირდეთ დახლებზე გაძვირებული პროდუქცია რო დახტეთ. ამას ინფლაციის მთავრობა და ეროვნული ბანკი, აქეთ რიტეილ სექტორი და რა თქმა უნდა შუაში ვჭებით ესე ჩვენ და მოგვიწევს და ბევრი თემაა თან, რომელიც მუდმივად სასაუბრო და მუდმივად განახლებად ინფორმაციას საჭიროებს. მე წარმატება მინდა გასტრონომს უსურვო პირველ რიგში. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ივა, შენ გეულდებით უახლოეს დღეებში მეთვალეს ბევრი საინტერესო თემა ქონდა და მართლა ველოდებით იმ განახლებულ ინფორმაციას იქნება თუ არა კონკურენციის აგენტოსგან რაიმე დამატებითი ცნობები თქვენთვის მოწოდებულა. ჩაგაყენებთ და საინტერესო იქნება რომ მოსახლეობამაც გაიგოს თუ რა ხდება. ჩვენც მივადენებთ მას აუცილებლად. ველს ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე, გიორგი თენაძეს პრემიუმ ფუდის დირექტორს და დაფუძნებელს მასპინძლობდა. წინახლა სარეკლამო პაუზა გულდება და გიბრუნდებით რამდენიმე წუთში. აისეთმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს გადახედა კვლევითი ინსტიტუტის მონაცემებით წლის მესამე კვარტალში მთლიანში და პროდუქტის 7.1%-იანი ზრდას ელოდებიან, რაც 0.4%-ით ჩამოუვარდება წინა პროგნოზს. რაც შეეხება წლის მეოთხე კვარტალს, აისეთის წინასწარი პროგნოზითვე წლის ბოლოს 3 თვეში ქვეყნის მთლიანში და პროდუქტის ზრდის ტემპი 5.9% იქნება. ჯამში მიმდინარე წელს აისეთი ელოდება, რომ ქვეყნის ეკონომიკა 5.9%-ით გაიზრდება. რამდენით გაიზარდა ეკონომიკა აგვისტოში, ამასთან დაკავშირებით დღეს 11 საათზე ველოდებით საქსტატის მონაცემების გამოქვეყნება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი გოკიტა თოდრაძე გეგმავს ტრადიციულ ბრიფინგს საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურში, რომელსაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადებით 2020 წლის ბიუჯეტი მიმდინარე წლის ბიუჯეტთან შედარებით მნიშვნელოვნად გაიზრდება და 14 მილიარდს გადააჭარბებს. მომავალი წლის ბიუჯეტის პირველად პროექტს საკანონმდებლო ორგანოს ფინანსთა სამინისტრო მიმდინარე კვირაში წარუდგენს, იქამდე დღეს 12 საათზე მთავრობის კანცელარიაში ბიუჯეტთან დაკავშირებით რიგგარეშე მთავრობის სხდომა შედგება. საქართველოს მუნიციპალიტეტებში ერთიანი ელექტრონული სერვისების დანერგვა იწყება. მუნიციპალიტეტებში ელექტრონული მმართველობის ერთიანი სტანდარტის შექმნა რეგიონალური და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარების პროექტის ფარგლებში ხორციელდება. ამერიკის ბაზარზე ნიუ-იორკში ქართული ზეითუნის ზეთი ექსპორტზე მიმდინარე წლის ოქტომბერ-ნოემბერში გაიყიდება. BMG-თან ბიზნესმენმა ჰერეთ გლობალის თანადამფუძნებელმა თქვა, რომ ამჟამად მოლაპარაკების პროცესი ქართული პროდუქციის შეტანასთან დაკავშირებით სხვადასხვა ქსელურ მაღაზიასთან და რესტორნებთან მიმდინარეობს. საქართველოს და ნიუ-იორკში თავდაპირველად დაახლოებით 20,000 ბოთლი ზეითუნის ზეთი უნდა გაიგზავნოს. 2020 წლის 1 მარტამდე კი ძიძების სერტიფიცირების წესი შემუშავდება. ბავშვის უფლებათა კოდექსში აღნიშნულია, რომ სერტიფიცირებულ ბავშვის მომვლელს უფლება აქვს ბავშვის ბავშვების აღზრდასთან დაკავშირებით სოციალური მუშაკისაგან შესაბამისი მხარდაჭერა მიიღოს. რესტორნებში პროდუქციაზე ფასები გაიზარდა, რასაც სარესტორნო ბიზნესში ჩართული სუბიექტები ბოლო დროს ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ არასტაბილურობას უკავშირებენ. დეველოპერულმა კომპანია ბინადარმა კი ლისის პროექტების ბინებზე აქცია დაიწყო. ეკო აქციის ფარგლებში 28 სექტემბრიდან 5 ოქტომბრამდე კვადრატული მეტრის შეძენის ღირებულება 1690 ლარია. კომპანია პარალელურად შეუერთდა გავასუფთავოთ მსოფლიო 2019-ის კვირეულს და მომავალ მობინადრეებთან ერთად პროექტის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული რეკრეაციული ზონა დაასუფთავა. დეტალები სიუჟეტში უნდა ვნახოთ, უფრო სულ თემაზე უკვე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ.
დეველოპერულმა კომპანია ბინადარმა საშემოდგომო კამპანია 2 აქციით დაიწყო. კომპანია შეუერთდა მსოფლიო კვირაულს გავასუფთავოთ მსოფლიო 2019 და ბინადარი ლისის მომავალ მობინადრეებთან ერთად პროექტის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული რეკრეაციული ზონა დაასუფთავა. ამასთანავე დაინტერესებული პირებისთვის კომპანიის წარმომადგენლებმა აქცია იყო ფასი დაანონსეს, რომლის ფარგლებშიც 5 ოქტომბრამდე კვადრატული მეტრი თეთრი კარკასის შეძენის ღირებულება 1690 ლარი იქნება. ბინადარი წარმოადგენს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანიას. შესაბამისად, გადავწყვიტეთ საშემოდგომო კამპანია დავიწყოთ 2 აქციით. ერთ-ერთი აქცია არის დაასუფთავე მსოფლიო 2019, რომელსაც ჩვენ შევუერთდით ჩვენს მობინადრეებთან ერთად და მეორე აქცია წარმოადგენს ამ კამპანიის ერთ-ერთ ნაწილს ბინადარი ლისზე ეკო ფასი. ეს არის აქციის სახელწოდება, რაც გულისხმობს ეკონომიურ ფასს ჩვენი მომავალი მობინადრეებისათვის. მათ ვინც ამ აქციის პერიოდში, რომელიც დაიწყება 28 სექტემბერს და დასრულდება 5 ოქტომბერს, შეიძენს ბინას ერთიანი გადახდით, თეთრი კარკასის ღირებულება 1 კვადრატული მეტრის იქნება 1690 ლარი. ბინადარი ლისზე მხატვრების უბანთან ახლოს რეკრეაციული ზონის მიმდებარედ შენდება. სამშენებლო სამუშაოებს კონტრაქტორი კომპანია მეტა ასრულებს. ამჟამად 10 სართულიანი B ბლოკის მშენებლობა მიმდინარეობს, ხოლო ორ თვეში კომპანია 13 სართულიანი A ბლოკის მშენებლობას დაიწყებს. ამჟამად მიმდინარეობს B ბლოკის მშენებლობა, რომელიც დასრულდება 4 თვეში. მისი მოცულობა არის 6500 კვადრატული მეტრი. მეორე კორპუსი დაიწყება ნოემბრის ბოლოდან და გაგრძელდება 12 თვე, რომლის მოცულობაც არის 12500 კვადრატული მეტრი. რაც შეეხება პროექტის ფასეულობებს, პირველ რიგში უნდა აღვნიშნო მდებარეობა, რომელიც ძალიან ეკოლოგიურად გამოირჩევა თბილისში და არის ძალიან სუფთა ადგილი. აგრეთვე მშენებლობის პროცესში ვიყენებთ მაღალხარისხიან სამშენებლო მასალას და პროდუქტებს. დეველოპერული კომპანია ბინადარი ბაზარზე 2014 წლიდან ოპერირებს. სტაბილურობასთან ერთად კომპანია სამუშაოებს დათქმულ ვადებში დახვეწილი ვიზუალითა და მაღალი ხარისხით უზრუნველყოფს. თავარ უპირატესობებზე საუბრისას ბინადარი ლისის მომავალი მობინადრეები აქცენტს ეკოლოგიურად სუფთა ტერიტორიასა და ეკონომიურ ფასზე აკეთებენ. ახლოს არის რეკრეაციულ ზონასთან, ლისის ტბასთან, სკოლებთან და საკმაოდ დიდი ტერიტორია აქვს, სადაც შეიძლება რომ ბავშვი გამოიყვანა და გაასეირნო სახლის წინ. რაც დღეს დავასუფთავეთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ამ დროისთვის ბინადარს თბილისში უკვე დასრულებული აქვს რამდენიმე პროექტი, მათ შორის არის ბინადარი ნუცუბიძეზე, ბინადარი საგარელზე და ბინადარი დადიანზე. ბინადარი ლისის პარალელურად კი კომპანია რამდენიმე მაშტაბური პროექტის მშენებლობას ახორციელებს. ბინადარის სიახლეებზე უფრო დეტალურად ჩვენი სტუმარი მოგვიყვება თეო გოგობერიშვილი, ბინადარის კომერციული დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში, დილა მშტობის მოგესალმებით. თეო, ბევრი პროექტი გაქვს საინტერესო, მოდი ამ პროექტით დავიწყოთ. მეც გავამახვილ ყურადღებას ლოკაციაზე, რატომ შეირჩა რა პრინციპზეა მორგებული ლისის პროექტი. კი ბატონო, დიდი მადლობა პირველ რიგში ჩემი აქსტუმრობისთვის და დაპატეჟებისთვის. ლისის პროექტი ეს არის ეკო პროექტი. ჩვენ ეს პროექტი შევარჩიეთ სპეციალურად ეკო მომხმარებლისთვის. ეს არ არის პრემიუმ კლასის პროექტი, გამოირჩევა თავისი ეკონომიკური დაბალი სეგმენტისთვის გამიზნისთვის, რადგან ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ გავაკეთოთ ისეთი პროექტი, რომელიც ყველა მობინადრესთვის ხელმისაწვდომი იქნება, ეს იქნება სტუდენტი, ახალშექმნილი ოჯახი თუ ასე შემდეგ. ამიტომ დავაქვით ამ პროექტს ეკო პროექტი. ეკოს ცოტა მეტი დატვირთვა მივეცით და მას ეკოლოგიური თემაც ჩავრთეთ ამ პროექტში, ვინაიდან ფანტასტიკური მდგომარეობა აქვს. ეს იგი მდებარეობს დაახლოებით 900 მეტრიდან ლისის ტბიდან და ასევე არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერებიდან სულ რაღაც 20 მეტრში. ანუ ეს არ არის სამანქანოდ მხოლოდ კერძო მანქანების მქონე ადამიანებისთვის განსაზღვრული და ამით ამ პროექტს საკმაოდ ეკონომიურ ელფერს ვძენთ. ასევე ეკო პროექტზე მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ჩვენმა კომპანიამ მოიკვლია მიმდებარე მშენებლობები და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი აი ამ პროექტის ფასი გამოირჩევა მართლაც ეკონომიური ფასით და ახლა კიდევ საერთოდ ამ კვირაში უპრეცედენტო შემთხვევა გვაქვს, ვინაიდან ფასი საერთოდ მოსახლეობისთვის გამოვაცხადეთ
აქცია 1690 ლარი იქნება თეთრი კარკასის მდგომარეობით. ამ კვირის განმავლობაში. გარდა აქციისა და ამ შეთავაზებისა, ისედაც ფასები მორგებულია, თქვა. კი, რა თქმა უნდა, ისედაც საშუალო და დაბალ სეგმენტზეა, თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში არ განაპირობებს იმას, რომ ხარისხი რამენაირად ან შევზღუდეთ, ან დავაკელით. პირიქით, ჩვენი კომპანია ყოველთვის გამოირჩევა მაღალი ხარისხით, როგორც სიუჟეტში ნახეთ, დათქმული ვადებში ჩატევით და ყველაფერს ვაკეთებთ ისე, რომ შემდგომი ეტაპი გაგვიადვილდეს მომხმარებელთან ურთიერთობაში მართლები ვიყოთ. და თქვენ გაწყვეტთ, რომ ჯერ კიდევ მშენებლობის პროცესში ჩაგერთოთ ის ადამიანები, იმ ადგილის, თქვათ, მოწესრიგებით, სადაც ისინი იცხოვრებენ. ერთის მხრივ ჩამოვთვალეთ კიდეც ის, თქვათ, კრიტერიუმები, რომელიც ახასიათებს ამ ადგილმდებარეობას. ეს არის ლისთან სულ რაღაც 900 მეტრში, გაჩერებასთან 20 მეტრში, რესპონდენტი აღნიშნავდა, რომ სკოლასთან ახლოს მიმდინარეობს მშენებლობა და კიდევ დამატებით ამ კომპლექსში რას შეხვდება მომავალი ბინადარი და რა ფორმით იქნებიან მომავალში ჩართულების ადამიანები ამ მშენებლობის პროცესში, სადაც თავად უნდა იცხოვრონ 10-ზე შემოვლობაში. ნუ როგორც გითხარით, ბინადარი არის სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია და ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ჩართული ამ ტიპის ღონისძიებებში. ახლა მოხდა აი ამ Clean Up the World 2019-ის აქციაში ჩართვა ამ კვირეულში. თუმცა შემდგომ ეტაპზე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გამწვანება მიმდებარე ტერიტორიის, თუმცა ჩვენ საკმაოდ პრესტიჟულ ადგილას გვაქვს რეკრეაციულ ზონის გვერდზე ვართ, მაგრამ ჩვენი ეზოც ხომ მოსაწესრიგებელი გვაქვს, ამიტომ აუცილებლად ჩვენ გავაკეთებთ აქციას კვირეულს შემოგთავაზებთ. ცოტა მოგვიანებით, როგორც კი პროექტი სრულად ორივე პროექტი დასრულდება, ეს რომ არ იყოს მხოლოდ სანახაობითი ფორმა, რომ აი ჩავრგე ხე და ანუ პროცესი სანამ მიმდინარეობს, კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ყველაფერს თანმიმდევრობაში ვახორციელებთ. ამის გამო, როდესაც პროექტი დასრულდება, ჩვენ აუცილებლად კიდევ გექნებათ ჩვენი მოსმენის საშუალება და გაიგებთ ჩვენს შესახებ, რომ კი, გაიგებთ, რომ ჩვენ გავამწვანებთ მიმდებარე ტერიტორია, ჩვენი ეზო. ეს პროექტი ასევე, როგორც თქვენ მკითხეთ, გარდა ამისა, რომ რეკრეაციულ ზონასთან არის, ჩვენს მობინადრეებს პირდებით მრავალ პრიზებსა და სურპრიზებს კონკრეტულად ამ პროექტთან მიმართებაში. რაც შეეხება მთლიანად ჯამში, რამდენი ბლოკი უნდა აშენდეს, ტერიტორია, ანუ ფართების მოცულობა რამდენი იქნება, იქნება თუ არა კომერციული საცხოვრებელი. კი ბატონო, ანუ ეს მთლიანად ბინადარი ლისზე პროექტი მოიცავს ორ ბლოკს, A და B ბლოკს. ჩვენ დავიწყოთ B ბლოკის მშენებლობით, რომელიც არის შედარებით ცოტა მცირე, არის 10 სართულიანი და 1 სადარბაზოიანი პროექტი. იგი დასრულდება 4 თვეში, სადღაც იანვრის ბოლოსკენ და ზუსტად 2 თვეში ნოემბრის ბოლოსკენ დავიწყებთ უკვე A ბლოკის მშენებლობას. A ბლოკის მშენებლობა უფრო დიდი პროექტი, უფრო დიდი კორპუსია მოცულობით, ეს არის ორჯერ დიდი, არა, მაგრამ თითქმის ორჯერ დიდი. ეს არის 13 სართულიანი და 2 სადარბაზოიანი კორპუსი. ეს არის მთლიანად ერთი პროექტში შემავალი ორი ბლოკი, A და B ბლოკი და ეს მეორე ბლოკი დასრულდება უკვე წელიწად დაახლოებით წელიწად ნახევარში, ეს იქნება 2021 წელს. რა ტიპის ბინებზე არის საუბარი? თქვენ აღნიშნეთ, რომ გათვლა გაქვთ მათ შორის ისეთ, თქვათ, მობინადრეებზე, რომლებიც არიან სტუდენტები, ახლადშექმნილი ოჯახები, რომლებსაც შეიძლება ნაკლები ფართი ყიდვის შესაძლებლობა ჰქონდეთ, მიუხედავად იმისა, რომ ფასი არის სხვებთან შედარებით დაბალი. და რამდენად, თქვათ, შეიძლება, რომ სტანდარტული ბინების მორგება მოხდეს მომხმარებელზე? აი, რა ტიპის პროექტებს ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მინიმალური ფართებით შევსულიყავით ამ პროექტში სამომხმარებლო ბაზარზე. ამის გამო ჩვენი პროექტის ორივე ბლოკში ბინის კვადრატულობა იწყება 40 კვადრატულიდან. ეს არის საძინებელი სტუდიოს ტიპის ოთახი. ამიტომ ეს საკმაოდ ხელსაყრელია მათთვის, ვისაც დიდი ბინის შეძენა არ შეუძლიათ. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას და ჩვენ შემთხვევებიც გვაქვს, რომ ადამიანები, ოჯახები უფრო მეტი ფართით არიან დაინტერესებული და ეს სრულად არ იზღუდებიან და ჩვენ არ ვზღუდავთ მათ ამით, ვინაიდან რამოდენიმე ბინის გაერთიანება აბსოლუტურად შესაძლებელია და პროექტში ნებადართულია. შეუძლიათ მათთვის ნებისმიერი ზომის ბინის შერჩევა კონკრეტულ ფართზე შესაძლებლობის და რაც შეეხება გადახდის სისტემას, განსხვავებული პირობები არსებობს თქვენ შემთხვევაში, თქვათ, როგორ შეიძლება გრძელვადიანი გადახდის სისტემით სარგებლობა, რა ფორმით და მის თანამშრომლობთ? ყველანაირად ვერ გებით მომხმარებელს და ვცდილობთ, რომ ყოველთვის გავუადვილოთ ეს პრობლემა, გადახდა საკმაოდ
პრობლემური პერიოდია მომხმარებლისთვის, როდესაც ბინას იძენს. ამიტომ ჩვენ გვაქვს ყველანაირი გადახდის პირობა. ეს არის ერთიანი გადახდის სისტემა. ასევე ჩვენ გვაქვს შიდა უპროცენტო განვადება. ანუ გვაქვს ასევე პირველადი შენატანის გარეშეც, პირველადი შენატანით. ანუ მობინადრეებს ვაძლევთ საშუალებას, რომ თავისი სურვილისამებრ გაანაწილონ ის შემოსატანი თანხა ყოველგვარი პროცენტის დამატების გარეშე კომპანიაში. ასევე ვისაც აქვს სურვილი, რომ აი გრძელვადიანი 10 წლიანი, 15 წლიანი განმავლობით ისარგებლოს, ჩვენ აქაც არ ვართ შეზღუდულები, ჩვენ რამოდენიმე ბანკთან თანამშრომლობთ მემორანდუმის საფუძველზე, ჩვენ შეგვიძლია ისინი რაღაცა გარკვეული ეტაპის შემდგომ, უკვე როდესაც შიდა უპროცენტო განმავლობით იხდიან და მეც მეტი აღარ შეუძლიათ რომ შიდათ ისარგებლონ პერიოდის და გამო, უკვე შეუძლიათ ბანკში გადავიდნენ, რომელთაც აქაც არანაირი პრობლემა არ ექნება. რაოდენობრივად და მოქნილობით პრობლემა არ აქვს. არანაირი გადახდის მექანიზმი ჩვენთან შეზღუდული არ არის. ანუ იანვარში თეთრი კარკასი კარკასის მდგომარეობაში ჩააბარეთ ფაქტობრივად დღეს აი დღევან B ბლოკს კი ბატონო. შეთავაზებების ნაწილში აქ ამ ნაწილში ამდენ მოქმედებით ყავ თეთრი კარკასი, ბევრი ფერის კარკასი ვიცით ხო საქმე. ჩვენი არის სტანდარტული თეთრი კარკასი. ეს გამოიხატება აი თეთრ კარკასში რაც შედის ყველა იმ არის თუ რა სხვა შეთავაზებია მაგათად ბინა რემონტი. ის როგორ არის სურვილის მიხედვით არის, რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა რამოდენიმე ვარიანტი ან დასრულებული ფერით გადაგვეცა ბინა. უბრალოდ იქ უკვე დამატებითი ხელშეკრულება იქნება და უკვე სხვა პირობები შედის ამ კონკრეტულ ხელშეკრულებებში. ამიტომ ჩვენ აქაც მოქნილები ვართ, როგორც თეთრს ვაბარებთ, ასევე დასრულებულ ბინებსაც ვაბარებთ. ეს არის სურვილის მიხედვით. ძირითადად სტანდარტულზე თეთრ კარკასს ვაბარებთ. თუ ვინმე დამატებით კითხვა გაუჩნდა, შეუძლიათ რომ დაუკავშირდნენ კომპანია ბინადარს, რომელიც მიმდინარე კვირის განმავლობაში ძალიან საინტერესო აქციით არის წარმოდგენილი და შეთავაზებას, რომელიც ისეც ხელმისაწვდომს რომ ფასებს უკავშირდება, ამ კვირაში განსაკუთრებულ ფასს შემოგთავაზებთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. სიახლეებს ველოდებით ბახოს მომავალში და წარმატებულ საქმიანობას იანვარში კიდევ ახალ მობინადრეებთან ერთად, მით უმეტეს მშვენიერი 2020 დადგება, მე მგონი მათთვის ახალ თეო ლოგობერიშვილი ბინადარის კომერციული დირექტორი იყო საქმიანი დღისეთაში და საუბრობდით იმ სიახლეებზე, რომელიც ამ პროექტს უკავშირდება და მომავალშიც გვპირდებით მათთან ერთად ძალიან ბევრი საინტერესოს გაზიარებას. ჩვენ ახლა წინ სიუჟეტი გვაქვს, თანამედროვე სამყაროში ადამიანები უმეტესად თვითმფრინავით მოგზაურობენ და რეგულარულ რეისებს ირჩევენ. ამიტომ სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ყველაზე მეტი ეკონომ კლასის ბილეთი იყიდება შესაბამისად მსოფლიოში. შემდეგი გაყიდვების რაოდენობით ბიზნეს კლასია, რიგით მესამე კი ის ადამიანები არიან, ვისაც აქვთ სურვილი და შესაბამისად საშუალებაც და ეს უკანასკნელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი კომფორტის შესაქმნელად კერძო თვითმფრინავით ისარგებლონ. ვის უფრო ძვირადღირებული თვითმფრინავი ჰყავს და რით განსხვავდება ერთმანეთისგან, დეტალები რა თქმა უნდა მარიამ ადამიანს გაარკვია და ნახოთ სიუჟეტი. პლანეტის უმდიდრესი ადამიანების უმეტესობა მოგზაურობისა და გადაადგილების მიზნით კერძო თვითმფრინავებს ირჩევენ. თუმცა აქაც განსხვავდება ხარისხი და რაც უფრო ძვირადღირებულია კერძო თვითმფრინავი, კომფორტის პაკეტიც შესაბამისად იზრდება. თუ კი გადავხედავთ მილიარდერებს და მათ კერძო თვითმფრინავებს, სიაში ნომერ პირველი $660 მილიონ შეფასებული ამერიკული Air Force One-ია, რომელიც ამერიკის მთავრობას ეკუთვნის. ბორტი რამდენიმე სართულიანია და ჯამში 100 მგზავრის გადაყვანა შეუძლია. ხოლო მის ძვირადღირებულებას ყველაზე რთული და უახლესი ტექნოლოგიური აღჭურვილობა და უსაფრთხოების მექანიზმები განაპირობებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბორტი უძლებს მეტეორის ვარდნას, ატომურ ომს და მიწისძვრებს. ასევე ყოველი შემთხვევისთვის მოწყობილია მინის ავადმყოფოც. 617 მილიონად არის შეფასებული Boeing 747, რომლის მფლობელი უცნობია და ამიტომაც თვითმფრინავის შესახებ ძალიან ცოტა ინფორმაცია არის ცნობილი. ერთადერთი ვიცით ის, რომ მისი როგორც ინტერიერი, ისევე ექსტერიერი ძვირადღირებულია და აერთიანებს რამდენიმე საძინებელს, სამზარეულოს, აბაზანესა და რესტორანს. სამეულშია Airbus A380-იც, რომელიც საუდის არაბეთის პრინცს ეკუთვნის. ღირებულება კი $500 მილიონი. ერთი შეხედვით თვითმფრინავი ჩვეულებრივი გეგონებათ, თუმცა ფასს მისი ტექნიკური აღჭურვილობა ზრდის. გარდა ამისა, მასში განთავსებულია საკონცერტო დარბაზი, თურქული აბაზანები, სამლოცველო ოთახები და ავტოფარეხი, სადაც 2 Rolls-Royce-ია დაპარკინგებული. ძვირადღირებული თვითმფრინავების რეიტინგშია $403 მილიონ შეფასებული Boeing 747 Intercontinental, რომელიც რეალურად მფრინავის სამუშაო ოფისია ყველა საჭირო ინფრასტრუქტურითა და აღჭურვილობით, თუმცა მისი მფლობელის ვინაობა დღესდღეობით უცნობია.
სამაგიეროდ ვინაობასა და საკუთარ სიმდიდრეს არ მალავს ბრუნეის სულთანი, რომლის საკუთრებაში Boeing 747 430-ია და ის $233 მილიონ არის შეფასებული. რაც შეეხება Boeing 747-ს, რომლის ღირებულება $153 მილიონი, უძრავი ქონების ჰონკონგელ მაგნატს ჯოზეფ ლაუს ეკუთვნის და მოწყობილია ისე, რომ უზრუნველყოფს მაქსიმალურ კომფორტს გადაფრენისას. რეიტინგში კიდევ ერთი ძვირად ღირებული თვითმფრინავი მოხდა Gulfstream-ი, რომლის ამჟამინდელი მფლობელი ამერიკელი პროდიუსერი, რეჟისორი და მსახიობი ტაილერ პერია. თვითმფრინავი აღჭურვილია ყველა იმ აუცილებელი ელემენტით, რაც კომფორტისთვის არის საჭირო და მას ჯამში 14 მგზავრის გადაყვანა შეუძლია. ნოემბერს ნეთვორკინგ ღონისძიება ბრუნდება. ნეთვორკინგ ჯორჯია ბენ ექსკლუზივის ორგანიზებით კახეთში ამბასადორი კაჭრეთში შედგება. ეს შეკრება პროექტი არაფორმალურ გარემოში ბიზნეს კონტაქტების გაცვლას ემსახურება და ქართულ ბაზარზე არსებულ ადგილობრივ თუ უცხოურ მსხვილ და საშუალო ბიზნესის 550-მდე წარმომადგენელს გააერთიანებს. ინოვაციური პროექტი ნეთვორკინგ ჯორჯია პროფესიონალ ადამიანებს ერთმანეთთან აკავშირებს და ეხმარება საკუთარი ნეთვორკის განვითარებაში. ნოემბრის დასაწყისში კი ღონისძიების ფარგლებში მსხვილი და საშუალო ბიზნესის 550 წარმომადგენელს, როგორც სანამ ახსენა, არაფორმალურ სასიამოვნო გარემოში კონტაქტების გაცვლის, საკუთარი კომპანიისა და საქმიანობის პრეზენტირების და ახალი ბიზნეს იდეების განხორციელების საშუალება ექნება. რატი გელაშვილი ნეთვორკინგ ჯორჯიას პროექტის ხელმძღვანელი და კრისტინე მალანია პროაქტიული კურსის, რასაც არ გასწავლიან ხელმძღვანელი გვერდებიან საქმიანი დილის სტუდიაში დილა მშტობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემის შეგრძნებისთვის. რატი ნეთვორკინგ ჯორჯიათ დავიწყოთ? პირველი ღონისძიება არ არის. შესაბამისად, როდის, სად, ვისთვის იქნება, ყველაფერს გამოვიკითხავთ უკვე დეტალურად, თავიდან დავიწყოთ მისი საორგანიზაციო, ასე ვთქვათ, ნაწილით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. როგორც ხედავთ, უკვე საკმაოდ ხშირი სტუმარი ვარ თქვენი ეთერის. კერძოდ რომ დავკონკრეტდეს, წელს მხოლოდ 2019 წლის განმავლობაში ეს უკვე რიგით მეოთხე მაშტაბური ბიზნეს ღონისძიებაა, რომელსაც ჩვენ ვაორგანიზებთ და ვასრულებთ. ნეთვორკინგ ჯორჯია სულ რაღაც 6-7 თვის წინ 2 მარტს პირველად შედგა სასტუმროში ლოპოტა კახეთში. პრინციპში გეგმავდით რომ მომდევნო ნეთვორკინგი გავუკეთებინა 2020 წელს, მაგრამ სწორედ აი იმ დამსწრე საზოგადოების და ჩვენი სტუმრების მოთხოვნიდან გამომდინარე საკმაოდ დიდი მოლოდინია, ანუ საკმაოდ წარმატებული იყო ეს ჩვენი პირველი ნეთვორკინგ პროექტი. ნუ ვიბიძგეს იმისკენ რომ ასე ვთქვათ უფრო დაგვეჩქარებინა ეს პროცესი, აღარ გადაგვედო პროექტი, რომელზეც არის ძალიან დიდი მოთხოვნა, აუცილებლად უნდა დროულად დაგვეკმაყოფილებინა და ამიტომ ამჯერადაც ისევ კახეთში 2-3 ნოემბერს გვიმასპინძლებს, ანუ პროექტ ნეთვორკინგ ჯორჯიას უმასპინძლებს სასტუმრო ამბასადორი კაჭრეთი. მოდი, ვისაც და მეჭვება რომ რასთი ბევრი იყოს, მაგრამ ვისაც გამორჩა პირველი შეკრება, მოუყვეთ, რას გულისხმობს ნეთვორკინგ ჯორჯია და რა სიახლეები იქნება ესეც დავამატოთ მათთვის, ვინც უკვე ინფორმირებულია ამ პროექტის შესახებ, წინა გამოცდილებამ რა თქვათ გაჩვენათ, რა უნდა გაგეკეთებინათ დამატებით მეორესთვის. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ის რაც უცვლელი რჩება ნეთვორკინგის პროექტის
მსვლელობისას ნებისმიერ ნეთვორკინგ ჯორჯია პროექტში რასაც უნდა გავაკეთოთ, ძირითადი აზრი რა არის? ანუ ეს არის სხვადასხვა ბიზნეს სფეროში მოღვაწე სეგმენტებისთვის, ანუ ნებისმიერი ბიზნესისთვის ირჩევა ერთი ადგილი, ლოკაცია, სადაც იქნება არაფორმალური გარემო საქმიანი ადამიანებისთვის. ანუ ჩვენ ამაში დავწმუნდით, ეს იყო ჩვენი ღრმა რწმენა და დავამტკიცეთ ეს ჩვენი პირველი ნეთვორკინგ პროექტით, რომ ყველაზე ეფექტური ბიზნეს გარიგებებისთვის, ახალი კონტაქტების დამყარებისთვის და აგრეთვე არსებული კონტაქტების გაღრმავებისთვის ეს არის არაფორმალური გარემო. ანუ რას გულისხმობ? ეს არის ორდღიანი პროექტი, რომელიც 2 ნოემბერს დაიწყება ამჯერად და 3-ში დამთავრდება. მთელია 2 სრული დღის განმავლობაში გაჯერებული არის არა მხოლოდ საქმიანი ბიზნეს აქტივობებით, არამედ აგრეთვე გასართობი განტვირთვისთვის ხელმშემწყობი და ადამიანების ერთმანეთთან დამეგობრების და ეფექტურად დაკავშირების მიმართულებით. ანუ გაჯერებული არის ძალიან ბევრი როგორც საინფორმაციო და შემეცნებითი ნაწილით, აგრეთვე მაგალითად team building აქტივობებით, fun აქტივობებით, ანუ გასართობი აქტივობებით. ანუ ეს ხსნის ადამიანებს და რეალურად ყველაზე ეფექტურად მივყევართ ყველაზე მნიშვნელოვან შედეგამდე ის, რომ ადამიანები ერთმანეთს არა მხოლოდ ასე ვთქვათ, მაგიდის სხვადასხვა მხარიდან პიჯაკებში ოფიციალურ საუბარს აწარმოებენ, არამედ უბრალოდ ერთად ერთობიან და აი ამ უშუალოდ არაფორმალურ გარემოში გაცილებით უფრო მარტივია ბიზნეს იდეების გაცვლა, ახალ წამოწყებებზე საუბარი და კონტაქტების დამყარება და გაღრმავება. ცხადი იყო რომ თქვათ პირველი ნეთვორკინგის გამოცდილებიდანაც გამომდინარე ეს კონცეფცია და ეს მიდგომა არ შეიცვლებოდა, ხო? მეორე ნეთვორკინგ ჯორჯიაზე რა იქნება ასე ვთქვათ ახალი? არის თუ არა? რა იქნება ახალი კი სიამოვნები დავაანონსებ, ანუ მიუხედავად იმისა, რომ როგორც აღვნიშნე პირველი ნეთვორკინგ ჯორჯია ძალიან წარმატებული იყო, ჩვენ რა თქმა უნდა მისი დასრულების შემდეგ ასე ვთქვათ ვაწარმოებდით სხვადასხვა სახის გამოკითხვებს, როგორც უშუალო, აგრეთვე ონლაინ, ანუ დამსწრე საზოგადოებასთან სტუმრებთან, თუ რას ისურვებდნენ, რომ მომდევნო პროექტში რა ყოფილიყო უფრო უკეთესი და იმისთვის, რომ უფრო ეფექტიანი იყოს ჩვენი პროექტი. ძირითადად კმაყოფილების დონე მაღალია, მაგრამ რაზეც მივიღეთ, ნუ ჩვენც ამას გვძნობდით და რაზეც ისურვეს, რომ უკეთესი ყოფილიყო, რაც შეიძლება და უკეთესად გაკეთებულიყო, ის რომ პირველ ნეთვორკინგზე მიხედავთ იმისა, რომ ორდღიანი იყო პროექტი, ყველა ძირითადი აქტივობა იყო დაგეგმილი პირველ დღეს. ხოლო მეორე დღეს ნუ რეალურად იყო უკვე საუზმე, ჩეკაუთი და მგზავრობა. ანუ რეალურად მეორე დღე არ იყო ათვისებული უკვე აქტივობებით. წელს ეს ყველაფერი შეცვლილია. ანუ არა მხოლოდ ის, რომ ლოგიკურად გადანაწილებულია როგორც სიტყვით გამომცვლელები და თემები და სხვადასხვა აქტივობები, აგრეთვე სასტუმროს ხელისშეწყობითაც, ანუ ამბასადორი კაჭრეთი ამ ეტაპზე არა მხოლოდ უბრალოდ ვენიუს, ანუ უბრალოდ სასტუმროს მომწოდებელი, არამედ ჩვენ პარტნიორად მოიაზრება, საკმაოდ ხელსაყრელი პირობებით წამოვიდა და მეორე დღეს ფაქტობრივად საღამოს 8 საათამდე შეუძლია სტუმრებს რომ ნომერი შეინარჩუნონ, იმიტომ რომ დამეთანხმებით გარკვეული უხერხული არ არის მაინც და მაინც კომფორტული, როცა 12 საათზე უნდა დაწალოს სასტუმრო და შემდეგ 8 საათამდე ტერიტორიაზე რაღაცა ხო უკვე ჩანთით ხელში რაღაც აკეთებდი. აქედან გამომდინარე იქიდან დაწყებული რომ პროექტი მოიცავს თბილისიდან თბილისამდე სრულ მგზავრობას ჩვენი კომფორტული ავტოპარკით, გარდა ამისა ამ 2 დღის განმავლობაში სრულად ორივე დღეს იქნება სამჯერად იკვება, როგორც გითხარით, ღამის თევა და პლუს მეორე დღეს საღამოს 8 საათამდე, ანუ სანამ პროექტი არ დასრულდება, ნომრებს ჩვენი სტუმრები არ დაცლიან. პირველ დღეს მინდა აღვნიშნო, რომ გარდა იმისა, რაც წეგან ვახსენე, რომ იქნება საკონფერენციო შემეცნებითი და გასართობი აქტივობები, გარდა ამისა იქნება საკონფერენციო ნაწილი, სადაც ჩვენ წინაშე სიტყვით წარდგებიან ანდროდ გებუაძე, დავით ჩიკვაიძე და დათო ტურაშვილი. ეს არის რაც არის ასე ვთქვათ საკონფერენციო ნაწილი, ყველა თავის ამპლუაში იქნება, იქ სადაც თავს ძალიან კომფორტულად გრძნობს, ძალიან საინტერესო თემებით. ხოლო მეორე დღისთვის აგრეთვე, ანუ წინა ნეთვორკინგზე მეორე დღე როგორც გითხარით, აუთვისებელი იყო, აქ შემოვინახეთ რაღაცა ძალიან განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი, ესეც მინდა რომ ეხლა თქვენ ეთერში გავაჟღერო. არის ესეთი Forbes ასეულში შესული მილიარდერი, ძალიან მსხვილი ბიზნესმენი, უკრაინელი წარმოშობის, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობს, ევგენი ჩერნიაკი, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან წარმატებული ბიზნესმენია და დღემდე არის თავისი ბიზნესის ოპერაციული მენეჯერი, ყოველდღიურად იღებს ძალიან ბევრ ეფექტურ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, ეს ადამიანი მზად არის, რომ თავისი გამოცდილება გაუზიაროს, ანუ სოციალურად ძალიან აქტიური ადამიანი. მას აქვს YouTube-ზე შექმნილი ბიზნეს არხი Big Money, დიდი ფული, რომელსაც 400,000-ზე მეტი მიმდევარი ყავს. ეს პროექტი ემსახურება იმას, რომ სხვადასხვა წარმატებულ ადამიანებისგან იღებს ინტერვიუს კონკრეტული კითხვებით, როგორი შეונה შენი პირველი მილიონი, რა არის საჭირო იმისთვის, რომ იყო ეფექტური და ეს შეეხება სხვადასხვა ბიზნეს სფეროებს, არ არის მხოლოდ
ერთი მიმართულებით. ამ ადამიანთან საკმაოდ ბევრი მუშაობა დაგვჭირდა, როგორც ალბათ მოგეხსენებათ წინა პროექტიდან გამომდინარეც გაგახსენდებათ, რომ ჩვენი მოლაპარაკებები როგორც წესი იმაზე მეტი შედეგით ვტარდება, ვიდრე გსურს, მაგალითად Mercedes-ის ბიზნეს კვირაულს ვესაუბრებოდი Daimler-ს, რომ უბრალოდ ნება მოეწათ, რომ Mercedes-ი გამოგვეყენებინა სახელში, ჩამოვიდნენ ტოპ მენეჯერები და დადგენს სცენაზე. ამ ეტაპზეც ევგენი ჩერნიაკი დაგვთანხმდა იმაზე, რომ ჩამოვა 3 ნოემბერს დადგება სცენაზე საათნახევრის განმავლობაში და არა უბრალოდ თეორიული სიტყვით გამოვა, არამედ მთელი მისი გამოსვლა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იქნება აწყობილი უშუალოდ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. ანუ ნებისმიერ მონაწილეს პროექტის ნეთვორკინგ ჯორჯია შეუძლია დასვას კონკრეტულად მისი ბიზნესისთვის საინტერესო და აქტუალური კითხვა და მიიღოს პასუხი ადამიანისგან, რომელსაც აქვს საკუთარი ბიზნესი, რომლის მფლობელიც არის 100%-იანი წილის, რომელსაც ბრუნვა აქვს $1 მილიარდი, რომელიც არის ოპერაციული მენეჯერი და ამ ადამიანისგან მის მიერ დასმულ კითხვაზე მიიღებს უშუალო პასუხს. ბევრ საინტერესოს მოისმენთ დაძნობილ ნეთვორკინგ ჯორჯიას მონაწილეები, მაგრამ ეს არის ნაწილი მხოლოდ იმ სიახლეებზე, რომელიც დღეს გვინდა რომ გავუზიაროთ. ძალიან საინტერესო სახელი აქვს კიდევ ერთ პროექტს, ის რასაც არ გვასწავლიან. რას არ გვასწავლით და რაზე არის აქ? თავისთავად დამაინტრიგებელია სახელი უკვე, მაგრამ ძალიან ბევრ საინტერესოს უნდა გულისხმობდეს წარმოდგენით, მაგრამ მოდი უფრო მეტი გითხარი ახლა, რატომ შეერჩეთ ეს სახელი, რა იგულისხმება და რა ფორმატზე არის საუბარი? მოგესალმებით, ეს სახელი შერჩეულია ჩვენ გენერალური დირექტორის მიერ, რასაც არ გასწავლიან და ამბობს ხოლმე, რომ არ ასწავლიან ხეზე ძრომას. რაც ბიზნესს ძალიან სჭირდება, ანუ ის პრაქტიკული გადაწყვეტილებები, რომელიც სჭირდება ნებისმიერ საქმიანობას წარმატების მისაღწევად. რას გულისხმობს ახლა პროექტი? ჯერ ერთი პროაქტიული პროექტი არ არის, პრაქტიკული პროექტია, რაც გულისხმობს პრაქტიკულ სწავლებას სხვადასხვა დაინტერესებული ადამიანებისთვის. იდეა საიდან გაჩნდა? იდეა გაჩნდა იქიდან, რომ პირველი ნეთვორკინგის დასრულების შემდეგ ჩვენ გამოაცხადეთ ვაკანსია და ჩვენთან მოდიოდნენ საკმაოდ გამოცდილი ადამიანები, რომლებიც გვთავაზობდნენ პირდაპირ საკუთარ რესურსს იმისთვის, რომ ჩართულიყვნენ და ჩვენთან ითანამშრომლოთ კონკრეტულად პროექტების მიმართულებით. ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი იყო მოსული და მაშინ არ გქონდა იმის საშუალება, რომ ყველა მათგანი ჩვენთან დაგვესაქმებინა და შემდეგ, როდესაც ეხლა უკვე კიდევ რიგით მეოთხე პროექტის ორგანიზება დავიწყეთ, გაჩნდა იდეა, რომ ჩავთოთ ეს დაინტერესებული ადამიანები, იმიტომ რომ არსებობს мотиваცია, არსებობს ბევრი სხვადასხვა აზრი და რატომაც არა. გულისხმობს იმას, რომ მთელი ერთი თვის განმავლობაში 3 ოქტომბრიდან 3 ნოემბრის ჩათვლით ჩვენთან ერთად იქნებიან დაახლოებით 10-12 ადამიანი, რომელიც ისედაც დასაქმებულია, ძირითადად ეს არის ფრონტის მიმართულებით და მარკეტინგის მიმართულებით, ჩართულები იქნებიან პროექტის დაგეგმაში, განხორციელებაში, მარკეტინგული მიმართულების გადაწყვეტილებაში, მოფიქრებაში და მე ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა, საქმეში ჩაშვებაში, მათ შორის მოლაპარაკებების წარმოებაში, კომპანიებთან, რომელთანაც გვაქვს ურთიერთობა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არის ის, რომ მათთვისაც უკვე აი პორტფელში შეუძლია ჩაიდონ და თქვან, რომ ნეთვორკინგ ჯორჯიას დიდი გუნდის შემადგენლები არიან ისინიც და ესეთი საპატიო შემადგენლები. კიდევ რაც გულისხმობს ეს პროექტი, თუ ესეთი მიმართულება გვაინტერესებს, ეს არის ბუნებრივი აქაც კონტაქტების გახმოვება საქმიანი კუთხით, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენ არ ვიქნებით ამ პროცესებში ჩართული, ჩვენ ყავს მოწვეული მენტორები, სხვადასხვა მსხვილი ბიზნესის ხელმძღვანელები, საფინანსო სფეროდან, არასაფინანსო სფეროდან, რომელიც ასევე გაგვიზიარებენ გამოცდილებას. ანუ მათ შორის იქნებიან დაუშვათ ანდროდ გებუაძე, არა ბიზნესის წარმომადგენელი, ტურაშვილი დათო და ასე შემდეგ. ეს ადამიანები კიდევ უფრო გაიღრმავებენ ურთიერთობებს საქმიან ადამიანებთან, სადაც ორმხრივი წარმოდგენა ექნება თუ ვის რა კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება უწევს. ეს არ იქნება მოდელირებული პრაქტიკული სამუშაო, ეს იქნება რეალური საქმე, სადაც ისინი რეალურ, თქვათ, გამოწვევებთან, რეალურ პროექტთან და რეალურ სიახლეებთან იქნებიან კავშირში და შესაბამისად მათ ექნებათ თანხმა იმისა, რომ თავად იყვნენ ამ გადაწყვეტილების გადაწყვეტაში მონაწილეები, როგორც მივხვდი, ხო? კი ბატონო, ძალიან სწორი შეფასებაა, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის, ანუ როდესაც ამბობენ ხოლმე, რომ პრაქტიკულ სწავლებაზე არის საუბარი, იქ არის ზოგადად მოდელირებულ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს, кейსებზე დაყრდნობით, კი ბატონო, ბუნებრივად ჩვენს გვექნება кейსები, სადაც მაგალითად მენტორები წარმოადგენენ საკუთარი უახლესი გამოცდილებიდან თუ რა кейსი, როგორ იქნა გადაწყვეტილება მიღებული, სად დაუშვა შეცდომები, სად გაამართლა და ასე შემდეგ, მაგრამ მთელს ამ პროცესში, დაგეგმარების პროცესში ეს ადამიანები იქნებიან უშუალოდ პროექტში ჩართულები და მიიღებენ. სამიდან იწყება. უკვე შერჩეული არიან ადამიანები. როგორ შეიძლება საომავლოდ მათ ვინც ახლა გვისმენს და დაინტერესდა მსგავსი შესაძლებლობით, რომ თქვენ დაგიკავშირდნენ, თქვენგან მიიღონ, თქვათ, რაიმე ფორმით ინფორმაცია, რომ თავადაც გახდნენ შემდეგ ამ ბენეფიტის მიღების, თქვათ, ობიექტები, ანუ ისწავლონ ის, რასაც არ გვასწავლიან.
გათხოვნა იმაზე მეტი იყო, ვიდრე შეგვეძლო დაგვესაქმებინა ჩვენთან ადამიანები და ყველას ჰქონდა ეს კითხვა, რომ განმეორდება თუ არა და გეგმავთ, დიახ, განმეორდება, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი პროექტების გაკეთებას ვაპირებთ, რაშიც უშუალო ჩართულობის შესაძლებლობა იქნება მათ. თუმცა, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რა შედეგებით დასრულდება ეს კონკრეტული პროექტი, რას მოუტანს ის მონაწილეებს, ჩვენ რას მოგვიტანს და იმ აუდიტორიას, რომლისთვისაც ეს ყველაფერი გაკეთდება. თუმცა, ბუნებრივია, გეგმავთ, რომ იქნება ხო, როგორც ცალკე აღებული მიმართულება ძალიან საინტერესო პროექტია, ეს მინდოდა მეკითხა, რომ მხოლოდ ერთი თვე ალბათ არ იქნება და გათვლა იქნება, რომ შემდეგ ასე ვთქვათ, უფრო გააქტიურდეს და მეტი ადამიანი ჩაერთოს და სხვა სპიკერებიც შეიძლება და მენტორები შეიცვალონ ამ პროცესში. ბუნებრივია, მენტორები შეიცვლებიან, ასევე ადამიანები შეიცვლებიან იმისთვის, რომ სხვადასხვა ადამიანებს კონდეთ ხოლმე ჩართულობის შესაძლებლობა და გაგრძელებას რა თქმა უნდა გეგმავთ, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, ესეც ძალიან სჭირდება ბიზნესი, იმიტომ რომ შესაძლებელია, აქ მთავარი ამბავი რა არის, იცით რომ შესაძლებელია საქმიანობდე რაღაც ერთი კონკრეტული მიმართულებით და ფიქრობდე, რომ შენ შეგიძლია სხვა მიმართულებაშიც იყო ძალიან წარმატებული და ჩვენ ამის შესაძლებლობას მივცემთ. შეიძლება იყოს, არ ვიცი, ფინანსური მიმართულებით გადაწყვეტილებებს ვინც იღებს ჩვენთან და თქვას, რომ მოდი მე მარკეტინგის მიმართულებით ჩავშვები ჯგუფში და ვნახოთ რა შემიძლია ამ მიმართულებით განვითარდება, მიიღებს ინფორმაციას, გასცემს ამ თავის შესაძლებლობებს და რა თქმა უნდა დაეხმარება პროექტს. და ბოლოს, ვიდრე დაამშვიდობებთ მაყურებელს, როგორ უნდა დაარეგისტრირდნენ და მოხდონ ნეთვორკინგ ჯორჯიაზე ადამიანები და ხომ არ არის უკვე ეს ლიმიტი ამოწურული? კი ბატონო, ძალიან დროული კითხვა არის. ანუ რეალურად ეს ხდება, რომ ჩვენ წინა ნეთვორკინგზეც ფაქტიურად დასასწრები ბილეთების გაყიდვიდან ორ კვირაში მოგვიწია დასტოპსეილება, ანუ შეწყვეტა გაყიდვების. ეხლა ამ ეტაპზე მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ფართო მასშტაბიანი PR კომპანია არ დაგვიწყია, მხოლოდ პირველ ნაბიჯებს ვდგავთ, გარკვეული კატეგორიის ნომრები უკვე აღარ არის, დაიხურა, ასე ვთქვათ. დარჩენილი არის 550 მონაწილეზე არის გათვლილი პროექტი, დარჩენილი არის დაახლოებით 150 ბილეთი, რომელიც ხელმისაწვდომია, რომელიც სურვილებს შეუძლიათ რომ შეიძინონ TicketJee-ზე, ან ჩვენთან ბენე ექსკლუზივის საიტზე, ან სოციალურ გვერდზე შეუძლიათ მოგწერონ, თუ ეს იურიდიული კომპანია გადაუგზავნით ინვოისს და ასე შემდეგ. ერთი რაც მე მინდა ჩემი მხრიდან დავამატო, რომ გსმენიათ ალბათ ხშირად, რომ ეს ადამიანი მოხდა სწორ დროს და სწორ ადგილზე. მე როგორც ამ პროექტის ხელმძღვანელი მინდა დავაანონსო, რომ სწორი დრო და სწორი ადგილი ბიზნესისთვის, წარმატებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ ერთი ნაბიჯით წინ წაიყვანონ თავისი ბიზნესი, ცნობილია, ეს არის 2-3 ნოემბერი, სასტუმრო ამბასადორი გაჭრეთი ნეთვორკინგ ჯორჯია. და იმ 150 ბილეთს არ უწერია დიდი დღე, ასე რომ ძალიან დროულად მომისწრია მაშინ ამ ინფორმაციის გაზიარება ჩვენი მაყურებლისათვის. მადლობა იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად. საქმიანობის ეთერში მასპინძლობთ რატიკელაშვილს, ნეთვორკინგ ჯორჯიას პროექტის ხელმძღვანელს და ქრისტიან მალანიას პრაქტიკული კურსის, რასაც არ გასწავლიან ხელმძღვანელს. ძალიან საინტერესო სახელი აქვს და შინაარსზე ვისაუბრეთ. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა თუ ვერ მოგვისწარით სრულად, ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე სულ რამდენიმე წუთში. ვებგვერდზევე განახლდება ძალიან ბევრი და საინტერესო ინფორმაცია მთელი დღის განმავლობაში. საქმის კურსის ეთერებს ბექაბაციკაძე წარუწყობა, მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.